საღამო მშვიდობის მოგესალმებით თქვენ უყურებთ დღის მთავარ მოვლენებს მე რაბჭიქაშვილთან ერთად. TV4-ის ეთერში და სტუდიიდან კი სოლდორობის სტუდიიდან მე ვიმუშავე თქვენთან ერთად. ეკრანზე მითითებულ მისამართზე შეგიძლიათ თქვენ მარტივად მოგზავნოთ როგორც სოციალურ გვერდზე, ასევე Facebook გვერდზე და ნებისმიერ შემთხვევაში შეგიძლიათ ასევე გამოიყენოთ QR კოდი სოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან შეგიძლიათ მარტივად დაგვეკავშირდეთ და მოისმინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა და ნახოთ ასევე ჩვენი გადაცემა. ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის თავმჯდომარე ბატონი მიხეილ ჟღენტი. საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის ბატონო, მერე საღამო მშვიდობის და პატრიოტულ დღეს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენთან ერთად კიდევ ჩვენ სერდგულ სმენელს და მაყურებელს. Ну, როგორც საინფორმაციო კოლაჟიდან ჩვენი ჟურნალისტების მიერ მომზადებული საინფორმაციო კოლაჟიდან, ну, გავიგე და ვიცით და დღეს მთელი საქართველოსთვის ეს თარიღი სამწუხარო თარიღია, მნიშვნელოვანი თარიღია, ну, ისტორიულადაც და ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში ისე ასარს ვაპირებდით და რაღაცნაირად გონია კიდეც რომ ალბათ უნდა ვისაუბროთ, ოღონდ უნდა ვისაუბროთ არა მხოლოდ რაღაცა მხოლოდ პათეტიურ და რაღაც დრამატულ ამბებზე, არამედ უნდა ვისაუბროთ ამ დღეზე აუცილებლად იმ დეს პრობლემაზე, იმ დიდკივილზე და იმ შედეგზე, რომელიც შედეგიც ჩვენ მივიღეთ დღეს 14 აგვისტოა, 32 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც აფხაზეთში საომარი მოქმედებები დაიწყო, 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა და ბოლოს სოხუმი დაეცა. მე მინდა ყველა ამ ომში, ამ კონფლიქტში გარდასრულ დაღუპულ ჯარისკაცის ხსოვნამ მათ დიდი მადლობა უთხრა ყველა ადამიანს. ვიცი ძალიან ბევრი მშვიდობიანი მოქალაქე იყო, ძალიან ბევრი სამოქალაქო პირი იყო. მინდა ყველას, ყველა მათ ოჯახის წევრს მადლობა უთხრა, რომ ჩვენ გვახსოვს, გვემახსოვრება და ყოველთვის ჩვენი მიზანი უნდა იყოს სწორედაც ამ ტკივილის, ამ პრობლემის მოგვარება, აღარ მოგვარება მხოლოდ ერთი დიახ, რა თქმა უნდა. ჩვენ ტერიტორიაზეა საუბარი, საუბარი ასევე დევნილებზე, დევნილების დაბრუნებაზე და ჩვენ ვერ დავივიწყებთ ამას ისე მარტივად და მითუმეტეს ჩვენ რაღაც ისე ვერც ვიბოფოქრებთ და მხოლოდ რაღაც სიტყვებს ვერ ვისვრით. იქით აქეთ და განსაკუთრებით დიდი პასუხისგებლობა და დიდი ამ ტრაგედიის ფონზე უფრო მეტად სტიმული უნდა მოგვეცეს იმისათვის, რომ ამ ადამიანების სულებმა და იმ გმირების და იმ ადამიანების სულებმა უფრო მეტად, რა თქმა უნდა, სიმშვიდე იპოვონ იქ იმ ქვეყნიურ ცხოვრებაში. მე რატო ვამბობ, რომ დღეს ალბათ ბატონ მიხეილის სტუმრობა და კონკრეტულად ამაზე საუბრით და კონკრეტულად ამ დღეზე საუბრით მნიშვნელოვანია და საინტერესოა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ იცის და ბატონ მიხეილ, მოდი მე ვერც ვიქნები შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია რომ უფრო მეტად იმაზე მეტად გუწრფელად ვისაუბროთ, რომ განსაკუთრებით როცა ეს დღეს არის, დღეს ხდება ეს ყველაფერი 32 წლის თავზე გახსენება გვიწევს. არაერთხელ ჩვენ რამდენი ქონია ეთერი და ჩვენ გვისაუბრე ამ თემასთან დაკავშირებით. ხართ მომსწრე და მონაწილე, თუ რა ხდებოდა, რა გადაწყვეტილებების მიღება იყო ეს, არ ვიცი, იზოლებითი იყო, არ ვიცი, ეს თვითნებური იყო, არ ვიცი, შეთომებზე საუბარი რაზეა, მაგრამ პოლიტიკური, სადაც ხდებოდა პოლიტიკური ნაწილი და სადაც თქვა პოლიტიკოსები და მაშინ ვისაც ებარა ხელისუფლება და ვინც იყო პასუხისგებელი ხელისუფლებაზე, შესაბამისად იცით თქვენ და უშუალოდ ხართ მონაწილე ამ არაერთი გადაწყვეტილების მიღების, მოსმენის, იცით რეაქციები, იცით ადამიანების რეაქციებიც, ვის როგორი რეაქცია ჰქონდა. მოდი მხოლოდ კი არ გავიხსენოთ, არამედ ვისაუბროთ თუნდაც ბევრ ჩვენ ნაკლზე, მინუსზე, შეცდომაზე, მაგრამ მაინც 32 წელი გავიდა და კიდე რაღაცა, კი ვიცით რომ გარე ფაქტორები ძალიან დიდი იყო აქ და დიდი პროცენტით მან იმოქმედა და იმოქმედებდა და ეს ხა ჩვენ უკვე ამაზე დღეს ისე აღარ დაუთხოვეთ, თუმცა მაინც რაღაცა, ნუ ამ ლიბერალებს განსაკუთრებით ჭირთ ის რომ რაღაც არ აღიარება, მაგრამ ნუ კი ბატონო, აქეთ ნაწილში მეორე მხარეს ვისაც გულისხმობ და უმრავლესობაში ვისაც გულისხმობთ, ნუ ხვდებით ამას, ვაღიარებთ ყველაფერი, მაგრამ მაინც ბევრი რამ არ ვიცით ჩვენ. და რა შეეძლო მაშინ? აი რა შეეძლო იმ პოლიტიკური ინსტაბლიშმენტს? თუნდაც უზარმაზარი წნეხის მიხედვით, თუნდაც ზეწოლის მიხედვით. ნუ აქ კი ბატონო, დასავლეთი ამერიკის შეერთებული შტატები და ხო პირადად პირველად მე ყოველ შემთხვევაში არ მქონია არასოდეს
არც ვიცნობდი ეს ადამიანს, ვის უშუალოდ იყო აქ მონაწილე ამ ყველაფრის, მაგრამ ნუ აი იმ ნაწილში მითუმეტეს, მოდი ეგ ვთქვათ, ეხა სამზარეულო თქო, კუხნის რაღაც ამ სამზარეულოს გამოტანა აქ, ცოტა ესე თემა ტრაგედია მოხდა ეს ჩვენთვის. მაგრამ ნუ მაიც იცით ეს რაც ხდებოდა და მინდა რომ რა ჩვენ ვიცით, რაც თქვენ იცით, აი მოსახლეობის იმ ნაწილმა ისმინოს, ნახოს. და ყველაზე მეტად რაც რატომაც მინდა მოვისმინოს ყველაფერი, რომ რა ვისწავლეთ ჩვენ და რა უნდა გავაკეთოთ. დღეს მაინც ხვდებით სინამდვილეში ვინ იყო მტერი მაშინ და დღეს ვისთან შეიძლება, ვის შეუძლია, ვისთან უნდა დავლაგდეთ, ვისთან უნდა დავიწყოთ რეალურად არამხოლოდ ლაპარაკი, არამედ საქმის კეთება და ზოგადად რა უნდა ვაღიაროთ და საით უნდა წავიდეთ. რა მოხდა ამ დროს და შესაბამისად კითხვაც რო ცოტა ისეთი იყოს, ვისი დანაშაული უფრო აქ? კი, ჩვენ ვამბობთ ყოველთვის პოლიტიკოსებს, მაგრამ მაშინ პოლიტიკოსები, ხოლმე პოლიტიკოსები, ნუ ოპოზიციაც იყო, ანუ იყო ადამიანები, ინდივიდი ადამიანები, ვისაც შეიძლება შეეძლო და ან არ მისცა საშუალება რომ გაეკეთებინათ, თუმცა სიმართლე, არ ვიცი ჩვენ ბოლომდე სიმართლე. კი, კულუარებით რაღაც ვიცით, მაგრამ ნუ ახლა რამოდენიმე გადაცემა არის და თქვენც მე არ ერთხელ მისაუბრეთ თქვენთან, რომ ნუ ყოფილი არ ვიცი, არ მინდა დავასახელო სახელ და გვარია, მაგრამ ნუ ახლა თითქოს რაღაცას გებულოთ, მაგრამ ბოლომდე რაღაც სიმართლეს არ ვამბობთ. ყოველ შემთხვევაში მე მინდა თქვენ რაც იცით, თქვენ რაც ნახეთ, თქვენ რა შეფასებაც ქონათ, აი მაშინ ამაზე ვისაუბროთ და აი აქედან გამომდინარე გავაკეთოთ ანალიზი და რა უნდა ვქნათ, იმიტომ რომ მთელი ეს პერიოდი, კი ბატონო 32 წელი გავიდა, მაგრამ დაახლოებით 25 წელია თქვენ რუსულ ქართულ ურთიერთობებში პირველ მეორე საკითხად სწორედ აი ეს საკითხებია. ხო, აბა სხვა ხა ჩვენ ისე ცალკე რო შევხვდეთ ერთმანეთს, ქართულს არ უჭირს არასოდეს თავის მეზობელთან, მეგობართან ლაპარაკი, თუნდაც მისენაზე და ჩვენ არ ვიცი, მაგრამ არის რაღაც საკითხები, რაც გულით გკივა და ამას ისედაც შეიძლება მოგვარდეს, მაგრამ არის რაღაც საკითხები, რაც პარალელურად ამისა, იცითელი ისტორია რა იყო, როგორ ხდებოდა და ამან ხო არ განაპირობა, რომ უფრო მეტად ჭიდროდ გინდოდათ ურთიერთობა რუსულ-ქართულ ურთიერთობებში, რომ თითქოს რაღაცაზე მეტად დაგეცვათ საქართველო და რადგან ყველაზე მაინც თქვენ იცოდით ვინ იყო მთავარი მტერი, ამის დამტკიცება თუნდაც რუსულ მხარესთანაც, რომ მათგან აქვს ჩვენ, ჩვენ ვინმესთან, ჩვენმესგან თუ გვაქვს დასაბრუნებელი ეს ტერიტორია, არ ვიცი, თუ ომით ვაპირებ მაშინ ჯარი და უნდა ვიომოდო და მოვიგო თუ არა და მაშინ ნებისმიერ შემთხვევაში დაბრუნებაზე ვსაუბრო და ჩვენი ამოცანა ეს არის. მაშინ ლაპარაკით უნდა დავიბრუნოთ და რაღაც არგუმენტებით, ფაქტებით დავუმტკიცოთ. ამან ხო არ განაპირობა თქვენი თუნდაც აი ეს ფარამო, აი ღია ყოველგვარი იმის გარეშე, რომ დიახ რუსეთთან ურთიერთობა დასალაგებელი იყო, არის და ასე შემდეგ. რა მოხდა ამ კონფლიქტის დაწყებამდე და უშუალოდ რა გაქვთ მუსმენი, რა გაქვთ ნანახი და რა შეიძლებოდა რომ სხვანაირად ყოფილიყო მაშინ იმ პოლიტიკოსებს, რომ თავი გაემარჯვათ იმ რაღაცა თუნდაც წნეხზე, რომ შესთუმა არ დაგვეშვა და ანუ არ აღმოუშენილიყავთ იმაში, რაში აღმოჩნდით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მინდა შევერთდე თქვენ სამძიმარს ყველა იმ ოჯახის მიმართ, რომელმაც დაკარგა ოჯახის წევრი, ეს ახალგაზრდა იყო, თუ ასაკში მყოფი სამოქალაქო პირები. დატრიალდა ტრაგედია, დატრიალდა ტრაგედია საქართველოს მიწაზე, რომელმაც ჩვენ დაგოკარგია მარგალიტი, აფხაზეთი და სამწუხაროდ დღესაც თქვენ სწორებზანეთ, სამწუხაროდ დღესაც ძალიან ბევრი ვერიაზრებს იმ რეალურ მიზეს, რაც იყო აფხაზეთის დაკარგვის წინაპირობა და შემდგომში რატო მოხდა ეს ყველაფერი. ჩვენ დღესაც იგივე შეცდომას უშვებთ. ძალიან ძიმე რამ შეიძლება ვთქვა ახლა, მაგრამ ჩვენ იგივე შეცდომას უშვებთ, ასევე ვაგვიანებთ, როგორც დავაგვიანეთ 92 წელს მოყოლებული შევარნაძის ჩამოსვლიდან, მარტის დასაწყისში ჩამოვიდა შევარნაძე მოსკოვიდან, აი იმ 14 ჩემთვის უმძიმესი დღე იყო მაშინაც და დღევანდელი დღეს უმძიმესია და ამ თემაზე საუბრის დროს ყოველთვის ძალიან ვღელავ, იმიტომ რომ ჩემ თვალწინ, ჩემი კოლეგების თვალწინ იმერლის შენობაში, მაშინ ჯერ კიდე სახელმწიფო საბჭო იყო, დატრიალდა ეს ტრაგედია, რომელმაც პრაქტიკულად საქართველოს სახელმწიფოებრიობა კითხვის ნიშნის ქვეშ. რას გულისხმობთ ამ შენობაში დატრიალდა ტრაგედია? ანუ რას გულისხმობთ? გადაწყვეტილება მიღებული იყო დაახლოებით ორი კვირით ადრე, როდესაც სახელმწიფო საბჭოზე გატანილი იყო ეს საკითხი და გადაწყდა, რომ საქართველოს შეერაღებული ძალების ნაწილები უნდა შესულიყო აფხაზეთის ტერიტორიაზე. იქ იყო ბევრი მოსაზრება და მოსაზრება იყო ისიც, რომ თუ ჩვენ შევიდოდით აფხაზეთში, ჩვენ აფხაზეთს დავკარგავდით. ეს იყო ერთმნიშვნელოვნად
მაშინდელი საქართველოს ხელისუფლება, ხელისუფლების ნაწილი ამ საკითხს ძალიან კაცრად აყენებდა. მაგრამ შეგვიძლია რომ მიხელ თქვათ, ვინ რა რა ვინ იყვნენ ესენი ვიცი იყო ამის წინამდები? რამდენად გასაოცარია უნდა იყოს? ვინ იყო ამის წინამდები? ამის წინამდები იყო ბატონი ჯაბაიოსელიანი და ბატონი ვახტანგ გოგუაც. რომ არ შესულ რომ საბრძოლო მოქმედებები არ დაწყებულიყო. ბატონ კიტოვანსაც ჰქონდა თავის მოსაზრებები, იმიტომ რომ საქართველოს სამხედრო ძალები არ იყო მომზადებული და მე პირადად არამარტო 92 წლიდან, არამედ 90-იანი წლებიდან უკვე გათავისებული მქონდა, შეიძლება ძალიან მაღალი განცხადება, რომ რუსეთთან მსგავსი დაპირისპირება, რომელშიც ჩვენ აღმოვსეთ 90-იანი წლებიდან, კარს არაფერს მოიტანდა. ერთი უბრალო მიზეზის გამო დაიშალა საბჭოთა კავშირი, ყველა ქვეყანა მიიღო დამოუკიდებლობა დიდი მსხვერპლის და დიდი შრომის გარეშე უმრავლესობამ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ პირველი ერთ-ერთი პირველმა გავიღეთ უმძიმესი მსხვერპლი, ეს არის 9 აპრილი, რომელიც ჩემი ღმარწმენი და ახლა მე მგონი უკვე ნელ-ნელა ნათელი გახდება და გავა რამდენიმე წელი და 9 აპრილი გამოძიებული იქნება. გამოძიებული იქნება ისე, როგორც საჭიროა და მე შეგახსენებთ, ვინ იყო რუსეთში მაშინ კომისიაროში იქნა რუსეთის უმაღლეს საბჭოში. ამ კომისიის თავმჯდომარე, ეს გახლავთ სობჩაკი. ერთ-ერთი ლიბერალი ლიდერი, ლეონიდ სობჩაკი. კი, კი, სობჩაკი, რომელმაც შექმნა ეს კომისია და ამ კომისიაში შევიდნენ თითქმის მთელი ის ლიბერალური ელიტა, რომელიც შემდგომში მოგვივლინა რუსეთის ხელისუფლებაში და რომელმაც გამოიძიეს ბრჭყალებში ეს ტრაგედია. ეს ტრაგედია შემიძლია ხმამაღლა ვთქვა, რატო ვიწყებს 9 აპრილიდან? ეს იყო დასაწყისი. ეს იყო აბსოლუტურად ინსპირირებული ამერიკის შეერთებული შტატების რუსეთის იმდროინდელი საბჭოთა კავშირის ბოდიში იმდროინდელი ხელისუფლების მიერ, რა თქმა უნდა, რამე თუ იმ პერიოდში უკვე საბჭოთა კავშირის უმაღლესი ელიტა, ხელისუფლების უმაღლესი ელიტა პრაქტიკულად მუშაობდა ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესებზე და საბჭოთა კავშირის დაშლისთვის ერთ-ერთი აგური, რომელიც გამოაცალა საბჭოთა კავშირს, ეს იყო სამხედრო ძალების, შეერაღებული ძალების დისკრედიტაცია. მე შორსავარ იმ აზრისგან და კიდევ ერთხელ მაცულებს მოვიხსენიებ დიდი პატივისცემით, ვინც გულანთებულები იყვნენ რუსთაველზე, მაშინ მე იქო ცხოვრობდი შორიახლოს და ვხედავდი ამ ხალხის განწყობას. თითქმის ყველამ ვიცოდით, მათ შორის მეც ვიცოდი, ეგრეთ წოდებული ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლებმაც, ლიდერებმა იცოდნენ, რომ იქნებოდა დარბევა. ეს ყველა ცნობილი იყო, მე არაერთხელ ავედი 4-ში, 5-ში, 6-ში, 7-ში, 8-ში და ვაფრთხილებდი ჩემ მეგობრებს, ნათესავებს, მეზობლებს, რომ იქნებოდა დარბევა და ეს გარდუვალი იყო. ეს იყო გარდუვალი, იმიტომ რომ უნდა დაღლულიყო სისხლი და უნდა მოხდარიყო ის მერე, რაც მოხდა. რადო დაიწყე ახლა 9 აპრილი? 9 აპრილმა დაუდო საფუძველი საქართველოს ანტირუსული ისტერიის ჩამოყალიბებას. კი ბატონო, მე მესმის, რომ ქართველმა ადამიანმა დაინახა, ხუთის ნახევარი იყო როავედი რუსთაველზე და ქაშვეთსორ ჩამოსტებით იქ გუდიაშვილის ქუჩის გადაკეტილი იყო სამხედრო ნაწილების მიერ, რომელიც პრაქტიკულად 99% არ იყო რუსი, სლავური წარმოშობის სამხედროები და უკვე 8 საათზე აი ეს პირველი კორდონი მოხსნილი იყო და უკვე ჩვეულებრივი საბჭოთა არმიის შინაგანი ჯარის უკვე სლავი და სხვადასხვა მერისკვამი და ორი ნაწილი იყო შემოსული ამ დარბევის დროს და ამან გამოიწვია ძალიან მძიმე განწყობა, რა თქმა უნდა, ყველა ქართველში, მათ შორის ჩემშიც. უბრალოდ ჩემი განწყობა ის იყო, რომ მე ვიცოდი, რაც მოხდებოდა, ეს გარდა ინფორმაციისა, უბრალოდ ჩანდა, რისკენ მიდიოდა ეს ყველაფერი და მის ჩვენ პატრიარქის მისი უწმინდესობის მოწოდება რო არისო თხოვნა მას ვერ სამწუხაროდ. აქ უკვე ჩანდა ის ფაქტი, რომ ამას სამწუხაროდ ჩვენ ვერ ავსებოდით. მე რა მინდა ვთქვა, რუსეთი, რა თქმა უნდა, რუსეთი, რუსი ჩართული იყო ამაში, მაგრამ ჩვენ უნდა გავიხსენოთ, რუსეთს ვინ მართავდა და რუსეთი ვის ქვეშ იყო. პირდაპირ მინდა მე ჩვენი რუსი კოლეგებისთვისაც ბევრჯერ მითქვას 90-იანებშიცაც და ახლაც ვამბობ, რომ რუსეთი პრაქტიკულად იმართებოდა იმ პერიოდის საბჭოთა კავშირის, რუსეთი იმართებოდა ამერიკის შეერთებული შტატები და მეორე ნახეთ ელცინი, რომელმაც საკუთარი პარლამენტი დღისით მზისით ასე ვთქვათ ჭურვებით მიიტანა, შეტევა იერიში მიიტანა და იქ ყველაფერი დამთავრდა, დემოკრატიას დამთავრდა, რუსეთის მომავალი დადგა ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ და აი ამ წინა პირობებით მივედით, როდესაც შევარდზეზე ჩაუმზადა საქართველოსში, ეს არის 7 მარტი და ჯერ კიდე სახელმწიფო საბჭოა, სახელმწიფო საბჭოს მერე უკვე
პირველ 28 აპრილს შეიქმნა 27-28 აპრილს შეიქმნა თავსებს შეიძლება ერთი კვირა შემეშალოს სახელმწიფო ეს იყო სამხედრო საბჭო და შეიქმნა უკვე სახელმწიფო საბჭო რომელიც იყო განთავსებული იმელი შენობაში და იქ იყო საქართველოს თბილისი საქართველოს ცნობილი საზოგადო მოღვაწეები მსახიობები რეჟისორები სამეცნიერო წრეების წარმომადგენლები და 25-ში საქართველოს ჩამოვიდა ამერიკის სახელმწიფო მდივანი ბეიკერი რომელმაც ჩემი ღმერთმენით მან ჩამოიტანა ის დავალება რომელიც გადაეცა ბატონ ედუარდ შევარდნაძეს ეს იყო აფხაზეთში ჯარების შეყვანა მონაწილე ვარ იმ შეხვედრის რომელიც ჩატარდა იმ შეხვედრას თქო დაარესებოდი მაგრამ ნუ მთელი ეს შეხვედრა ჩატარდა იმ მეგიდით რომ საქართველოს უნდა გააგრძელოს ის გზა რომელიც დაწყებული იყო მოგახსენებათ რომ საბჭოთა კავშირის დაშლა არ იყო ბოლო ეტაპი საბჭოთა კავშირის დანგრევის მის შემდეგ უნდა შექმნილიყო პოსტსაბჭო ქვეყნებში მათ შორის საქართველოში აზერბაიჯანში სასომხეთში მოლდოვაში კიდევ უნდა დაშლილიყო ეს ქვეყნები ეს იყო არა მარტო პოსტსაბჭოური ქვეყნები მეზობლები რუსეთის არამედ თვით რუსეთში უნდა რუსეთმა დაშლილიყო რამდენიმე სახელმწიფოთ და მე ძალიან კარგად მახსოვს 90-იან წლებში როდესაც პრაქტიკულად რუსეთის რეგიონებში 95 16 18 19 წლებში ფაქტობრივად რუსეთი მზად იყო აი ეს რეგიონები პატარა ფაშები დავარქვათ მზად იყო თავიანთი ფულიც კი მოეჭრათ ამაზე არავინ არ საუბრობდა ესეთ ენის მოშლეკვით იყო ელცინის ძალიან ესეთი ხმამაღალი განცხადება რომ წაიღეთ იმდენი სუვერენიტეტი რამდენსაც შეძლებთ და პრაქტიკულად რო არ ვლადიმერ პუტინის პრეზიდენტად ჯერ პრემიერად ხოლო შემდეგ პრეზიდენტად მოვლენება რუსეთში ძალიან ძიმე შედეგები ძალიან ძიმე შედეგებს მივიღებდით ჩვენს და რუსეთის ანუ მოხდა ის რაც იყო დაგეგმილი საქართველო დაიშალა საქართველო და დაშლის პირველი მიზეზი ეს იყო აფხაზეთში ჩვენი ჯარების შეყვანა რომელიც ზუსტად შემილია გითხრათ არავით არი აუცილებლობა ჩვენი ჯარების სამხედრო დანაყოფების აფხაზეთში შეყვანის არისო. ამის გადაწყვეტა შეიძლება და არძიმბასთან მოლაპარაკებით. სხვა შეშ მინდა აღნიშნო რომ არძიმბა ძალიან ხშირ შემთხვევაში მოლაპარაკებისთვის მზად იყო, მაგრამ აქ გვაქვს ერთი ძალიან სერიოზული პრობლემა. აფხაზეთი უნდა დაკარგულიყო. ეს იყო პირველი ამოცანა, რომ ყველა ვიცოდით და ყველა მიცოდა ხელისუფლებაში, რომ რუსეთი აუცილებლად ჩაერეოდა ამ კონფლიქტში. ვინ დააყენა ეს ამოცანა? მოდი მაშინ აი ბატონო სურვილი და ვინ დააყენა? ბატონო შევარდაძემ დააყენა ეს ამოცანა, რომ საჭირო იყო რკინიგზის დაცვა, იზარცვებოდა ვაგონები. უფრო მეცაც გეტყვით, ჩემი მეგობრის, უფროსი მეგობრის, ასე ვთქვათ, ფირმას შეპესეს, უნდა შემოეტანა დიდი რაოდენობით საწვავი და მოგეთ იქიდან აცნობეს აფხაზეთიდან, რომ დროზე გაიტანა ეშალონი, თორე რამდენიმე დღეში ომი დაიწყება. ანუ ომი გამოცხადებული ომის ქრონიკა ჰქონდა ჩვენ. 14 რიცხვში შევედით და მაშინ მახსოვს ერთი ახალგაზრდა ჟურნალისტი გვარცვერ რუსანეფი ახალგაზრდა კაცის გიორგი ერქვა, შემოვიდა ჩემთან ოთახში და მიშაო, მასე სოხუმის საქართველოს დროშა ფრიალებსო, არ დამავიწყდება, ნუ თქვენ ჩვენ დავკარგეთ აფხაზეთი მეთქი. ესა 14 რიცხვის ალბათ საღამო არის. ჩვენ ჯარები შევიდა 2-3 დღე აბსოლუტურად 2 დღე აბსოლუტურად სიმშვიდე იყო, არანაირი წინააღმდეგობა და მეორე დაიწყო ეს ჩვენთვის დამანგრეველი ომი, რომელსაც ბევრი თვითხმელი, ბევრმა სამხედრო მისაუბრა ამ წლების განმავლობაში ბოლო ერთი წელი არის ამაზე ძალიან ბევრი საუბარი, გადაცემაში დაბადება, რომელიც საკმაოდ კარგად არის გაკეთებული და ძალიან ბევრი თვითხმელი გამოვიდა ამ გადაცემაში და მოყვა ის რაც მე უბრალოდ არ შევნო მწოდნოდა, ეს არის სამხედრო საიდუმლოების დეტალები, რომელიც ჩინოვნიკს არ უნდა წოდნოდა და რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან ბევრი ფაქტი იყო იმისი, რომ საქართველოს ხელისუფლებისგან ეს ომი იყო პრაქტიკულად გაწირული. სამხედრო საიდუმლოებები ის ბრძანებები, რომელიც გაიცემოდა ცენტრიდან, ძალიან ხშირ შემთხვევაში იყო ფართო მასებისთვის ცნობილი. Ну, აქ მედია რაც ჩადიოდა კიდე სხვა საკითხია. და ჩვენ მივედით იმ მდგომარეობამდე, რომ საქართველოს ჯარი, რომელიც არ იყო არც გაწურთნილი, არც კარგად შეიარაღებული, ჩვენ ზედაც საბჭოთა კავშირის იმ იარაღით ვიბრძოდით, რომელიც დატოვა კვოტით დაგვჭა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ,
აი ქართველი ადამიანის, ქართველი კაცი, არა მარტო ქართველის, იქ საქართველოს მოქალაქეების მრავალი ეროვნება იბრძოდა. ჩვენ მოგვცა საშუალება, რომ საკმაოდ კარგად შეერაღებულ უკვე კოალიციურ დაჯგუფებებს, ეს იყო ჩრდილო კავკასიის დაჯგუფებები, ეს იყო სასუნხეთის ბატალიონი ცნობილი, ეს იყო რუსეთის ფორმირებები, მათთვის აი 13 თვე გაგვეწია წინააღმდეგობა და ეს გმირობის ტოლფასი იყო. გმირობის ტოლფასი იყო 2008 წელს ვითომ გაწურთელმა მე სამხედროებს, რა თქმა უნდა, შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ გაწურთელმა, თავისთვის გაწურთელმა, მოდი ახლა ხო გამოშთა, ვისთვის წვდნენ ამ ჩვენ ჯარებს, რომ ავღანეთში და ცხელწარწილებში ორი დღის განმავლობაში, შეგა ორი დღეს არა, დღენახევარიც არა, დღენახევარიც მიატოვა ხელისუფლება, მას იყო სრული გაწირვა, მაგრამ 9 რიცხვში სამხედროები მიატოვეს, იმიტომ რომ მათ ჩათვალეს, რომ ის ესე თქვა შეტაკება რო გაგზელებულიყო, ჩვენ ჯარი ძალიან საავადმყოფო მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა, ხოლო აი ეს მართველი ელიტა მოუწევდა საქართველოს დატოვება და მხოლოდ საკუთარი ინტერესებისგან გამომდინარე მეორე ორი დღის თავზე უკვე სარკოზის ცნობილი კაპიტულაცია გამოცხადა, რომელმაც კიდევ ერთხელ გვაჩვენა, რომ საქართველო არავის თუ სახელმწიფო, მე მგონი კოლონიაც არა ვართ. კოლონიას თავისი უფლებები აქვს, მონას თავისი უფლებები აქვს. ბატონი კოტე საუბრობდა რამდენიმე დღის ჩვენ ეთერში და თქვა, რომ აი ეს არა, ჩვენ აბსოლუტურად სხვა მდგომარეობაში აღმოჩნდით და დაუბრუნდით აფხაზეთს. მიდიოდა საკმაოდ სისხლძღვრელი ომები, ბრძოლები, საქართველოს შეიარაღება ყოველდღე ცოტა ხშებოდა და მე მინდა ძალიან ესეთი ცნობილი და პირდაღებული თემა 27 ივლისის ხელმოწერა, სოჭის ხელმოწერა, რომელიც მინდა გავამახვილო ყურადღება. 24-ში პარლამენტში გამართა დახურული პარლამენტის ხდომა, სადაც მოწვეული იყო ბატონი ყარყარაშვილი, რომელსაც პირდაპირ დაუსვეს კითხვა, მე ვესწრებოდი ამ საპარლამენტო ხდომას, რამდენი დღის იარაღი დაგჭო. ანუ ტყვია წამალი რამდენი დღის გქონდა და ბატონ ყარყარაშვილმა თქვა, რომ მე რო აქნა სოხუმში ჩავფრინდები, პრაქტიკულად ჩვენ ტყვია წამალი არა გვაქვს, ეს იყო ნახევარი დღის დარჩენილი საბრძოლო მასალა. ამის მერე იყო გადაწყვეტილება მიღებული სოჭაში მოწერილიყო ხელი და ეს იყო იძულებითი. ჩვენ სოჭაში მოვაწერდით თუ არ მოვაწერდით ხელს, ჩვენ ერთ ეგივე შედეგი დაგვიდგებოდა. ახლა მინდა ერთ დელიკატურ საკითხს შევეხო, რომ ეს ბერუს არ არის ცნობილი. იმდროინდელი საქართველოს სამხედრო ხელისუფლება და მეთაურობა არაპირებდა ბოლომდე ამ ასე ვთქვათ სამხედრო ტექნიკის გამოწვევას, მაგრამ აქ სერიოზული რჩევა იყო თუ თხოვნა იყო დაჟინებული ჩვენ დასავლელი მეზობლებისგან. კონკრეტულად ამერიკელებზე საუბარია. ანგლოსაქსები, აქ ამერიკელები, ბრიტანელები, ანგლოსაქსები. ნუ ზეითათ ხო? დასავლეთ. ამერიკის შეერთებული შტატების. და მე უკვე დაიწყო ის, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი ტერიტორია დარჩა პრაქტიკულად დაუცველი, თუმცა აი ამ გამოსვლის შემდეგაც, ამ დაშორიშორების თუ ჯარების გამოყვანის, ძივე ტექნიკის გამოყვანის შემდეგაც, ჩვენ რამდენიმე თვე მოვახერხეთ, რომ გაგვეწია ბრძოლები და აი ახლა მივიბათ ყველა საინტერესო მომენტად. რა უნდა და რუს? მოდი ვთქვათ, რუსეთი არის ამერიკის შეერთებული შტატების სრული გავლენის ქვეშ. ელცინი იფიცებს ამერიკის მზეს და ამ დროს იწყება მოლაპარაკებები სოჩაში, ბატონი ედვარდ შევარდნაძე ხვდება გრაჩოვს. ეს არის 16 ივლისი და სავაზობს გრაჩოვი ორი დივიზიის შემოყვანას, რომელიც მოახდენდა დაშორიშორებას სამხედრო, ნუ დაპირისპირებული ძალების და რკინიგზა შენარჩუნებული იქნებოდა და დამყარდებოდა ის, ეხლა დღეს უკანა რიცხვით საუბარი რა მოხდებოდა, ნუ ურთულესია, მაგრამ პერსპექტივა იყო იმისი, რომ უნდა მომხდარიყო დაშორიშორება და პრინციპში კონფლიქტი გადავიდოდა დიდხნიან, ასე ვთქვათ, გაიყინებოდა იმ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში. აქედან იყო შეთავაზება, რომ ორი დივიზიის მაგივრად შემოიყვანათ და უშოთ ორი ბატალიონი. გარშავი სიტყვები მახსოვს, მე რო შემოიყვანო ორი ბატალიონი და გავიტანო 200 ცხედარი. კუბოასე ზუსტად და რო შემოიყვანო ორ დივიზიას, გავიტან ერთს. ანუ აქ უკვე სამხედრო სტრატეგია საუბა, რაც უფრო მეტი არის ხონება, დანაკარგი ნაკლებია. და სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლება არ წავიდა ამ მოლაპარაკებას. ეხლა რა უძღოდა წინ? ჩაიშალა ეს მოლაპარაკება
და უკვე 18 რიცხვში სოხუმი იბომბება და ბატონ შევარდნაძე უკავშირდება ბატონ ვახტანგ გოგუაძეს და სთხოვს რომ წავიდეს მოსკოვში მოლაპარაკებაზე რუსეთთან და ეს ორი დივიზია რომ დაგვყირდა უკრაინა. ეს დღეებზია საუბარი, ნუ ეს რა თქმა უნდა მთელი დღე-დაღამე შენობაში ვარ, სამსახურში ვარ ყველანი ამ ორი დივიზიის შემოყვანაზე. ბატონ ვახტანგი პასუხობს მას თავის წიგნში აქვს ეს ასე რომ ვთქვათ არის რაზე შეიძლება დავეყნოთ. პასუხობს რომ მე ვიცი რა უნდა რუსეთს. რა უნდა რუსეთს? რუსეთს უნდა ჩვენ დსთ-ში შესვლა. ამას წინ უძღოდა დაახლოებით მაისის, აპრილის თვეში რუსეთის მხრიდან შემოთავაზება, რომ იფიქრეთ დსთ-ზე. უკვე პარლამენტი არჩეულია, 92-ის პარლამენტი არჩეულია, ლეგიტიმაცია მართველ ძალას მშვიდობა ერქვა, მაშინ მართველი პარტია იყო მშვიდობა. ლეგიტიმაცია მიღებულია და ჩვენ შეგვეძლო დაგვეწყო მოლაპარაკება დსთ-ზე. მაგრამ აი ამ დსთ-ზეც, რომელიც როგორც შემდგომში გაირკვა, ეს იყო ამერიკის ინტერესებში, დასავლეთის ინტერესებში, რამე თუ ერთ სისტემაში მოქცეულიყო პოსტსაბჭოური ქვეყნები, რომლებსაც ჰქონდათ ბირთული იარაღი, მაშინ მოგესალმებით უკრაინა ბირთული სახელმწიფო იყო 97 წლამდე და დსთ-ზე იყო ძალიან სერიოზული საუბარი. ნუ შევარნაძემ ვერ გაბედა რამე თუ რაღაც წელიწადნახევრის წინ გამოცხადებულიყო დამოუკიდებლობა და ამას მოყვებოდა ძალიან სერიოზული დაბადება საზოგადოებაში და ამას ვერ გაიგებს მოსახლეობაო. სამწუხაროდ მოსახლეობამ გაიგო ის, რომ ჩვენ დავკარგეთ აფხაზეთი. 19 რიცხვში კეთდება განცხადება დსთ-ზე და მე ვთვლი რომ დაგვიანებული, მაგრამ სხვა გზა არ იყო ამის გაკეთების. ბატონ ვახტანგ გოგუაძე აკეთებს განცხადებას დსთ-ზე. ნუ რა მოხდა, როგორ მოხდა, რა ასე თქვა ლანძღვაგინება იყო, მაგრამ ერთი რამ მოხდა ძალიან საინტერესო, რომ საქართველოს უდიდესი საწარმოები, ეს იყო ფოთი, ეს იყო ჩახშენებელი, ეს იყო რუსთავის მეტალურგიული, ყველა ის ადამიანი, რომელიც მაშინ ხელმძღვანელობდა აი ამ დიდ ობიექტებს, მათ გამოხატეს ხელისუფლების მიმართ, ამ შემთხვევაში გოგუაძის ბატონ ვახტანგის მიმართ მხარდაჭერა. სოხუმშია შევარნაძე, ეს პერიოდია სოხუმში არის შევარნაძე და ძალიან სერიოზულად ხდება დაბომბვა სოხუმის. კიდე ერთხელ შეეთავაზა რუსეთის მხარეს, უკვე ეს არის დაახლოებით 21 რიცხვი, 21-22 რიცხვი, რომ იქნებ გრაჩოვის ორი დივიზია შემოვიდეს და მოახდინოს დაშორიშორება, რაზეც პასუხი იყო მიღებული, რომ ეს დივიზიები უკვე არის განთავსებული თავის დისლოკაციის ადგილებში და ჩვენ ვერ შევძლებთ მის ასე შეკრებას. პრაქტიკულად აფხაზეთის და სოხუმის ბედი გადაწყდა, როდესაც ჩვენ ვთქვით უარი აი ამ ორ დივიზიაზე და როდესაც საქართველოს ხელისუფლება იმდროინდელმა ფეხი ითრია ბოდიში ამ გამოთქმაზე დსთ-ში შესვლას. შედეგით ნახეთ რა მივიღეთ. დსთ-ში ჩევედით. 27-ში აფხაზეთის დავკარგეთ. 120,000 ჩვენი თანამემამულე და ჩვენი დადაძმა და შვილები და მათი ოჯახები კოდორზე გაუშვის და კოდორიდან მე იქ რა ტრაგედიები ხდებოდა, ნახეთ რა ტრაგედიები ხდებოდა, მაგი უკვე სხვა ისტორია. რატო კოდორზე? იყო ესეთი მოსაზრება დაუშვათ ეგერწოდებული ზვიადისტების იმაში, აი კოდორიდან ჩამოსული გამწარებული ხალხი შეუვარდებოდა შევარნაძეს და დაამხობდა. აქ იყო საუბარი დამხობაზე, ხელისუფლების შეცვლაზე, რამე თუ რა თქმა უნდა 92 წლის დეკემბრის 21-ში დაწყებული ეს სამხედრო ოპერაცია, რომელიც ჩატარდა რუსთაველზე, ეს იყო ლეგიტიმური ხელისუფლების სამხედრო ძალით განდევნა, ასე დავარქვათ. მაგრამ ამას წინ რა უძღოდა, რამ გამოიწვია ეს იმ ხელისუფლების ძალიან დიდმა შეცდომებმა, შეიძლება ხო ვიმოდე ეწკინოს, ვიმას არ ეწკინოს, მაგრამ მე კარგად მახსოვს, როგორ სომხები, ბერძნები, ასირიელები როგორ ყიდიდნენ სახლებს და როგორ მიდიოდნენ საქართველოდან იმ ფონზე, როდესაც საქართველოს ხელისუფლებას უნდა პირიქით. აი ეს ხალხი ვინც ცხოვრობდა ჩვენ ტერიტორიაზე და საუკუნეების მანძილზე შემილია თქვა ცხოვრობდა, უნდა გაეხადა თავისიანი. მოხდა საკმაოდ სერიოზული ნაციონალური დაპირისპირება და ყველაზე ცუდი რა იყო? რუსეთი გამოცხადდა მტრად და საშინელი ანტირუსული ისტერია იყო. მე რატომ წლება გული? ისეთ ჩვენ კი ბატონო რუსეთმა დაკარგა თავის სუვერენიტეტი, მაშინ რა თქმა უნდა, საბჭოთა კავშირი დაიშალა, მაგრამ სულ რამდენიმე ადამიანი აღმოჩნდა იმ პერიოდში, რომელიც რუსებს არაგინებდა. კარგი, დაუშვათ, რუსეთი საბჭოთა კავშირი დაიშალა, ჩვენც გამოვეყავით, მაგრამ ისე მაინც გამოდი იმ კავშირიდან, რომელმაც შენ კარგის მეტი არაფერი არ მოგიტანა,
ეკონომიკურად განათლების კუთხით, ნუ ყველასფერო ახლა არ ჩამოყვები. მადლობაც არა, აი უთხარი რომ შენს გაგიჭირდა, შენს ასე ვთქვათ მოგატყუეს, მეც მომატყუეს და მოდი ზმო ახლა მე სხვა გზამაქს ანახავი. ოღონ მე შენ არ გემტერები. ანუ ჩვენ რა გავაკეთეთ? ჩვენ რუსეთის მტერთან დავიწყეთ თანამშრომლობა, მოსისხლე მტერთან და ერთი რამე დავთქვა, რაც არ უნდა რუსეთი და ელცინის ადმინისტრაცია ყოფილიყო ამერიკელების გავლენის ქვეშ, რუსი მაინც შეება იმპერიად. და რუსეთს მაინც ჰქონდა თუნდაც აი ამ ორი დივიზიის შემოყვანის უფლება და ამაზე ამერიკის შეერთებული შტატები მას ვერაფერს ვერ დააკლებდა, თუ არა ის ბრძანება და ასე თქვა თხოვნა, დაჟინებული თხოვნა როგორც უყვარ დიპლომატიაში და შეშფოთება, რომელიც გამოთქვა ამერიკის შეერთებულ შტატებმა და ჩვენ აი ომის 27-დან ორი კვირით ადრე კიდე დავკარგეთ შანსი იმისი, რომ ჩვენ მოგვეხთინა აფხაზეთის გადარჩენა და მერე უკვე რა პროცესებიც დაიწყებოდა. მე ხო გვაჩვენა გალში ჩვენ დავაბრუნეთ ჩვენი მოსახლეობა, მე მარულა ვითამაშეთ, იქიდან ისევ გამოგვიძევეს. ნუ ჩვენში უნდა ვეძებოთ ის დანაშაულ, რა თქმა უნდა. ეს კონფლიქტი არ მწიფდებოდა 1 წელი, 2 წელი, 10 წელი და 20 წელი. ამას საკმაოდ სერიოზული წინაპირობები ჰქონდა, როგორც კი 60-იან წლებში. ხრუშოვის ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულმა კომუნისტურმა პარტიამ იმდროინდელმა, რა თქმა უნდა, მისი ხელმძღვანელობით მე რიგით პატიოს ან კომუნისტებს, რა თქმა უნდა, არ ვერჩი არც იმ თაობის, არც მომავალი თაობის, შემდგომი თაობის, მაგრამ მათ ყველაფერი გააკეთეს ის, რომ საქართველოში აფხაზურ-ქართული კონფლიქტი და ეს ნელ-ნელა გაღვივებული იყო, ეს დაპირისპირება განსაკუთრებით 70-იანი 80-იანი წლებში და ქართველებს მოგოცა საშუალება იმის, რომ ჩვენ ვერ გავთვალეთ ის საშიშროება საქართველოს თბილისმა, უბრალოდ მოდი ესე ვთქვათ რა, თბილისი სოხუმი და ცხინვალი, ასე მოიხსენიებ. თბილისმა ვერ გათვალა ის საშიშროებები, რომელიც დადგებოდა ჩვენ წინაშე. და ნახეთ ახლა რა საინტერესო რამ არის. სოხუმი დაკარგულია, ამდენი 1000 ლტოლვილი მოაწყდა თბილისს. არის ენით აუწერელი ივერიის შენობა, იმელის გვერდით იყო არის მოგახსენებათ. ნუ გაიხსნა ეს მე და ჩემო კოლეგა არ ვიტყვი თანამდებობაზეა. გავხსენეთ ეს იმელის ივერიის შენობა და მოკეთეს სტოლები შევიდნენ ყველა სასტუმრო, ყველა სკოლა, ყველა საერთაშორისო, ანუ სადაც კი ღამის გათევა შეიძლება და პრაქტიკულად იყო ათვისებული ამ ჩვენი გადატანჯული, აი ხაც აი ეს ძალნერვიულობ ამაზე რომ საუბრობ, ჩვენი სტოლების მიერ და 24-ში საღამოს ჩამოფრინდა გამსახურდია სენაკში. გამგებელი იყო მაშინ კეკელია, რომელიც გადმოსვეს მანქანიდან, იმიტომ ეს თვითონ ჩამოვიდა სენაკიდან, ჩვენთან მოვიდა და თვითონ მიყვებოდა ეს ადამიანი, გამგებელი კეკელი სახელი არ მახსოვს სამწუხაროდ, კეკელია იყო გვარად. რო თავის მანქანიდან გადმოსვეს და უთხრესო აქ უკვე სხვა ხელისუფლება არის და დააღადგინეთ გამსახურდია ამ განაცხადო, რომ აღადგინა ანუ ის ძველი ხელისუფლება და სენაკის შემდეგ გადავიდა უკვე ზუგდიდში და ზუგდიდში მოხდა ამ ხელისუფლების მობილიზება, ამ ხელისუფლების უკვე შეიარაღება თავის მომხრეებთან ერთად და ერთ კითხვას ვსვავ. ვინ ჩამოიყვანა? მე ვიცი პასუხი, მაგრამ რიტორიკული კითხვაა და უბრალოდ მაყურებლისთვის. ვინ ჩამოაფრინა გამსახურდია სენაკში? მე კითხავს არ დავსვამ, ყველამ თვითონ გასცეს პასუხი. როდესაც პრაქტიკულად რუსეთი აკონტროლებს ტერიტორიას და ამ დროს სენაკში ჯდება გამსახურდიას თვითონავი თავისი თანხლები პირებით და იწყება ახალი სამოქალაქო დაპირისპირება, ჩაკეტილია დასავლეთ საქართველოს უმძიმესი ვითარება არის და პრაქტიკულად შემოუთვალეს იმდროინდელ ხელისუფლებას თბილისს, რომ ნუ ან გადადგებით, ან დავიძრებით თბილისისკენ და მართლაც საკმაოდ კარგად შეიარაღებული და მოტივირებული გამსახურდიას მომხრეები ნელ-ნელა დაიძრნენ თბილისისკენ. პრაქტიკულად დასავლეთის სამეგრელოს თითქმის ყველა ქალაქი და დასახლებული პუნქტი მათ ხელშია და იმელის შენობაში საკმაოდ ესეთი პანიკა მსგავსი რა ხდება, არიციან რა საქართველოს ჩვენი ჯარი პრაქტიკულად უკვე საქართველოს ტერიტორიაზე, ზოგი დარჩენილია, ზოგი შემოვლითი გზით მოდის, ზოგი ფოთიდან. მიღებული არის გადაწყვეტილება, რომ დახმარება ვთხოვოთ ბალტინის ჯარს, ბალტინის ცნობილი ჯარი, რომელიც მაშინ ბალტინი ექვემდებარებოდა, შედიოდა უბრალოდ შავი ზღვის ძალების შემადგენლობაში და რომელიც იყო ორმაგ დაქვემდებარებაში. ბატონ ედუარდმა ერთხელ თავის ინტერვიუში ბრძანა, რომ
მე დაუკავშირდიო კუჩმას და კუჩმას თხოვეო. რა თქმა უნდა, მან ბოლომდე არ თქვა. თხოველი არ უთქვა, მაგრამ ბოლომდე არ თქვა, იმიტომ რომ მარტო კუჩმა ამას ვერ გადაწყვეტდა, იმიტომ რომ ორმაგი დაქვემდებარება იყო და რა თქმა უნდა, ელცინის ადმინისტრაცია უნდა ყოფილიყო ამას ჩართული. 4 ნოემბერს ორი სადესანტო გემი მოადგა ფოთს და ამ ორი სადესანტო გემით 2000-ზე მეტი სამხედრო თავისი ჯავშან ტექნიკით, შეიარაღებული მსუბუქი და მძიმე არტილერიით, ზედა მსუბუქი იარაღით იყო შეიარაღებულები, მათ გადაჭრეს გზა და აიძულეს გამსახურდიას ხელისუფლება და მისი მომხრეები უკუკ ცეულიყვნენ. აი მაშინ უკვე საბოლოოდ გამსახურდია წავიდა, თავი შეაფარა იქ, საიდანაც სამწუხაროდ ის აღარ დაბრუნდა და აღესრულა იმ ძალიან მძიმე ვითარებაში ადამიანურათაც და პოლიტიკურათაც. აი ტრაგიკული კაცი იყო და მე რატო დავსვიკითხა, ვინ ჩამოიყვანა ის? რატო ჩამოიყვანეს ეს? და რატო ვამბობ, რომ ვაგვიანებთ? ჩვენ მაშინაც დავაგვიანებთ. ჩვენ დავაგვიანებთ მთელი 6 თვე, როდესაც რუსეთი გვეუბნებოდა და ესეთერ შემოდითო. როდესაც ორი დივიზია გამოგვიგზავნეს, მაგრამ მაინც ჩამოიყვანეს ჯარი. ანუ შედეგი და დსთ-ში მაინც მე. მაინც დსთ-ში შევედით, 123 ხელმოწერა გაკეთდა, მოკეთ ლეგიტიმაცია მიიღო პარლამენტმა, იმდროინდელმა პარლამენტმა ხარი დაუჭირა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სხვა გზა არ იყო, მაგრამ ის თქმა მინდა, აი ამ ყოლებს აცილება ხო შეიძლებოდა. მე შემიძლია დაბეჭდებით გითხრათ. რუარ ამერიკის შეერთებული შტატების აი კატეგორიული მოთხოვნა. მათთვის დსთ შემდეგ მისაღები გახდა. შე დესტეში არანაირი პრობლემას ისინი ვერ ხედავდნენ, იმიტომ რომ ის იმ დესტეს აკონტროლებდა ელცინი და მისი რაზმი ასე. და ვერც კონკურენციას ვერ. და ვერც, მაგრამ აი ჩვენ რო დესტეში ადრესევსულიყავით, ჩვენ აფხაზეს არ დავკარგავდით. აფხაზის დაკარგვა იყო აუცილებელი რამდენიმე მიზეზის გამო. ერთი რკინიგზა, რომელიც აი ხა დერეფანზე რო საუბრობ, შუა დერეფანი, გარე დერეფანი, მაგალ პარდოვანი სიტყვებით. აი ეს დერეფანი ჩაიკეტა. საქართველოს მოწყდა რუსეთს, ცხინვალთან პრობლემა, სოხუმთან პრობლემა, პრაქტიკულად ჩვენ არანაირი გასასვლელი არ აქვს და უკვე დგება ის სიტუაცია, როდესაც ამერიკის ანგლოსაქსებს შეუძლიათ თავისუფლად აწარმოონ თავიანთი ანტირუსული, აი როგორც ანტი უკრაინა გახადეს ანტირუსული, ანალოგიურ მდგომარეობაში იყო საქართველო და 94 წელს თბილისში ჩამოსულმა ბჟეჟინსკიმ, მე მგონი ნათქვამი მაქვს არაერთხელ, მაგრამ ეს ისეთი თემაა, შევანეს განუცხადა იანვრის თვე იყო თვარსები. გამოცხადა რომ თქვენ ვერასოდეს მიუხედავად იმისა რომ ელცინის ადმინისტრაცია და რუსეთი არის ჩვენი სრული გავლენის ქვეშ, თქვენ ვერასოდეს ვერ გახდებით ვერც დსთ-ს, ვერც ევროკავშირის და ვერც ნატოს წევრები. ერთი დეტალი მინდა კიდევ თქვა, რომელსაც შეელო გადაერჩინა საქართველო. 19-ში გაკეთდა განცხადება დსთ-ში, 19 სექტემბერს საუბარი, ეს არის ღამის 11 საათი. გააკეთა ბატონო გოგუაძემ ეს განცხადება, მე გაკეთდა ტელე, მოვიწვიეთ NTV, მაშინდელი რუსეთის წამყვანი არხები, რუსულ არხზე გაკეთა განცხადება, რომ საქართველოს შედის დსთ-ში, შევარნაძე არის მოსკოვში, სოხუმში, შევარნაძე ეს არიცის. იქიდან არის შევარნაძის საუბარი, რომ სასწრაფოდ გამოვიდეს გოგუაძე და თქვას, რომ მე ამის შესახებ არ ვიცი. თავის თავს რა? ხო, არა, მე არავარ შუაში არავარ, მოკეთ როგორ მოხდა დეტალები აღარ გვინდა. და იმ საღამოს, ასე ვთქვათ, ერთმანეთზე მიყოლებით შემოდიან ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები სპიკერის კაბინეტში და ეუბნებიან, თუ ეს შევანაძე მიწის, მხარს დაგიჭერთ. ეხლა მე ამას ვამბობ, რომ მე ძარავინ არის, იმიტომ რომ მე ვესწრებოდია. თუ შევანაძე მარიცის, მაშინ ვახტან გადაგივლით. ანუ ეს საუბრები არის მის კაბინეტში. Ну, а раз შევანაძე, რა თქმა უნდა, არიცის და ეს ჩანდა იმითი, რომ მე გამოვიდა და თქვა, რომ მე აზე არავარო და ამან თვითონ გააკეთა. თუმცა რამდენიმე კვირის შემდეგ შევანაძემ თვითონ გააკეთა განცხადება დსთ-ის შესვლაზე. ანუ პირველი ტალღა იყო მოსახსნელი, ასე ვთქვათ, აი პირველი დარტყმის ტალღა. დარტყმა იყო მოსახსნელი და აი ეს დარტყმის ისრები გადაიტანა. გადატანილი, ხო, ავტომატურად გადავიდა და 19:23-ში შედგა საუბარი გოგუაძის და კალესნიკოვის. ეს არის გენშტაბის უფროსი, რომელთან შედგა ძალიან ძიმე საუბარი და 23-ში 22-ში ღამე უფრო სწორედ შემოგთავაზა კალესნიკომა, რომ ბატონი ვახტანგი ჩასულიყო მოსკოვში და გამართულიყო კიდე ერთი შეხვედრა, რომელიც ნუ შეიძლება და დამთავრებულიყო იმით, რომ რაღაცნაირად თუ ერთი დივიზია, ორი დივიზია რა, ერთი დივიზია მაინც შემოსულიყო და ეს ტრაგედია აგვეცილებია. ორი დღე ახლა როგორც ავარ ჩაცმული, აი ესე ვიჯექი, მზად ვიყავით მოსკოვში გასაფრენად, რომ ეს მოლაპარაკება შემდგარიყო. სამწუხაროდ რა თქმა უნდა ეს არ მოხდა
და ბოლოზარი რომელიც გახორციელდა რუსეთიდან მოსკოვიდან ეს იყო 26 25 26 რომ შევარნა ეს თვითრინავი აფრინდება მას არაფერი არ მოუვა. ანუ რუსები ხო რა იყო საერთოდ კალესნიკოვი რო ესაუბრა ბატონი ვახტანგი ეუბნება რომ სოხუმი იბომბება, საშინლად იბომბება. და იმ ადამიანმა არც უარყო და არც დაადასტურა. თუმცა ნახევარ საათში დაბომბის ასე ვთქვათ ინტენსივობა შეწყდა და ერთადერთი კავშირი ქონდა ბატონ ვაჟა ლორკიფაინძეს ადმინისტრაციის უფროს მეოთხე სართულზე და მოკლედ ზევით ვთქვით ბარათები დამქონდა რასაც ისე ეუბნება და ეს კალესნიკოვი საუბარი გაგრძელდა დაახლოებით 50 წუთი, შეიძლება 1 საათი. ხო, რა თქმა უნდა, იმ ბარათში რაეწერა, ვერც ვახავდი და ასგავებდავდი, მაგრამ დაახლოებით ხვდებოდი რაზე იყო საუბარი. და მოკლედ 24-ში საბოლოოდ ჩვენ უარი გავლაცხადეთ მოსკოვში წასვლაზე და მოხდა ის მერე რაც მოხდა. რატო მოვყევი ახლა ეს ჩემთვის ძალიან ძიმე სასაუბრო თემა არის, სადაც ახლა ვსაუბრობ, იმიტომ რომ ჩემ თვალწინ ხდებოდა ის, რისი გადარჩენა შეიძლებოდა. როდესაც ხედავ, რომ საოპერაციო მაგიდაზე ადამიანს ოპერაციას უკეთებს ყასაბი უკეთეს შემთხვევაში. ადამიანს რო წარმოდგენა არ აქვს, უბრალოდ ვეტერინარი უკეთეს შემთხვევაში და ყასაბი აკეთებს ოპერაციას და ამას უყურებ. ეს არის უმძიმეს, ან ჩვენ თვალწინ, ჩემ თვალწინ, მაშინ საქართველოს დაჩეხეს ისე როგორც არასდროს. და რატო მოყევი ახლა ეს რატომი და შედარებები გავაკეთო? ჩვენ რუსეთი 2 წელიწადნახევარი გვთავაზობდა ამ თანამშრომლობას. მათ შორის გამსახურდიას თავაზობდა, მათ შორის ჩამოსულ შევანაზეს თავაზობდა. ჩვენ დავაგვიანეთ. კი, დავაგვიანეთ, დავღუპეთ ქვეყანა. თუმცა კიდევ ვიმეორებ, ჩვენ დსთ-ში მაინც შეგვიყვანეს. დსთ-ს თავის დადებითი ჰქონდა განსაკუთრებით 95 წლიდან, როდესაც აი ეს ხელშეკრულებები ამუშავდა პოსტსაბჭო ქვეყნებთან და დსთ-ში და ეკონომიკურ სივრცესთან. ამან საკმაოდ სერიოზული პრეფერენციები მისცა საქართველოს, მაშინ ჯერ კიდევ დაჩენილი იყო. ხონებული დვალიშვილი ბანკის მართველი იყო რაღაცა 300 მილიონიანი ვალი დაგვიგროვდა და პატარა ფურცელი გამოწერა გადარიცხა ყაზახეთში ეს ფურცელი რაღაც ჩათვლები ახლა მე ეკონომისტი არა ვარ მისმენს ფინანსისტი მოკლედ ეს ძველი ეს კიდე მოდიოდა შლეიფი მოდიოდა ეკონომიკური ურთიერთობების და მოხდა საქართველოს რეალური ეკონომიკის მექთამეობა იყო რა თქმა უნდა აღემიცემა იყო კორუფცია ყველაფერი იყო მაგრამ მოსახლეობას გაუშტა რეალური შემოსავალი, იმიტომ რომ გაიხსნა გზები, ძველი ურთიერთობები კიდე ახსოვდა ჩვენ ბიზნესმენებს და საქმოსნებს მაშინ როგორც ეძახდნენ და ეს ურთიერთობები აღზრდა, თუმცა აი ამ SNG-ს რატომ ამბობ? SNG-ს თავის დადებითი ჰქონდა. ჩვენ ძალიან ბევრი შეღავათი ჰქონდა პროდუქციის იმპორტზე, ექსპორტზე, ჰქონდა ის ურთიერთობები, რომელიც შემდგომ პრაქტიკულად 2003 წლის შემდეგ პრაქტიკულად დაქრა და ერგნეთ, რაც თავარი ერგნეთმა, რომელმაც მოახერხა ის, რომ ქართველებს და ოსებს შორის აი ეს უმძიმესი იარა ნელ-ნელა მოხდა ამ იარის ასე ვთქვათ მოშუშება და მე ერნეთის ბაზრობა აჩეხეს და ნუ მე ნოლურა რომელიც ასევე ამერიკის შეერთებული შტატების დაჟინებული უკვე თხოვნით არა უკვე შევარნაძეს ამერიკელები თხოვდნენ ხოლმე ხა წარმოგიდგენთ შევარნაძე როგორც რუსეთის ხელისუფლებისთვის ასევე ამერიკის შეერთებული შეერთებული შტატების ხელისუფლებისთვის იყო ძალიან პატივსაცემი ადამიანი. ივანოვი, რომელიც გახდა საგარეო საქმეთა მინისტრი, როდესაც ბატონი შევარნაძე იყო მინისტრი, საკმაოდ დაბალ თანამდებობაზე მუშაობდა. და ის მის საერთოდ მე ყავს ძალიან ბევრი ახ უფროსი მეგობარი, რა თანამდებობაც არ უნდა ვიმუშაო მე და ვინც არ უნდა გავხდე, მაგრამ შეხვედრა მთხოვოს, უკეთეს შემთხვევაში უნდა სახლში ვიახლო ძღვენით. უარეს შემთხვევაში მანქანა ვაახლო და რესტორანში დავპატიჟო. არის რაღაც ურთიერთობები. ანუ შევარნაძე მორიო მხარე დაღალა. დაღალა ბუშის ადმინისტრაცია მამასთან ძმაკაცობით, დაღალა რუსეთის ადმინისტრაცია, იმიტომ რომ ის მაინც რჩებოდა და მანამდე ბეიკერი დაღალა. ხო, ბეიკერი დაღალა და რუსი ჩინოვნიკისთვის ეს დამახას კარგი თვისებაა, მე ცუდიკე. შევარნაძე პატივისცემა იყო და ვერ უბედავდნენ. ანუ თუ შევარნაძეს მანამდე თხოვდნენ რეკომენდაციას აძლევდნენ სააკაშვილის მოყვანა იყო აბსოლუტურად ხელისბიჭი და რეკომენდაციას კი არა მაპატიეთ შეიძლება სხვა სიტყვებით მოიხსენიებდნენ მასთან ურთიერთობების დროს. ანუ ამ ყველაფერმა ჩვენ აფხაზეთმა მოგვიტანა ის რომ საქართველოს ჩაიკეტა. ჩაიკეტა და აი ამ ჩაკეტის შემდეგ ნახეთ რა მოხდა უკვე თურქეთს პრაქტიკულად გაეხსნა ხელი საქართველოს და არა მარტო საქართველოს ეკონომიკაზე 260 მილიონიანი საბჭოთა კავშირი აღმოჩნდა თურქეთის გამგებლობის ქვეშ და ახლა მე ხშირად მიწევდა 96 წლამდე ეს კვირაში ერთხელ მაინც რომელიმე ქვეყანაში ვიყავი პოსტსაბჭოურში და აღმოსავლეთ ევროპის. აი საქართველოს ბაზრობაზე როღირდა ეს კალამი.
ზუსტად იგივე კალამი შეგეყიდი შეგეყიდო ტაშკენტში, მინსკში, მოსკოვში, აშხაბადში, ერევანში, ანუ პრაქტიკულად თურქეთი გახადეს ჰაბი საბჭოური ქვეყნების ათვისების. ხო, მთელი ბაზარი გადავიდა იქ. და ახლა მე უკვე მოთხოვნასაც აკმაყოფილებდა ახლა თურქეთს. სერიოზული სოფლის მეურნეობა და არა, მაშინ ესე არისო 94-ში მოხდი პირველად ანტალიაში, როდესაც ორი სასტუმრო იყო. ანუ ორი ბრენდი იყო და მე 5 წელს შემდეგ რომ მოხდი, აბსოლუტურად სხვა ინფრასტრუქტურა იყო. ისიც მახსოვს, ყველაფერი გავყიდეთ ქართველებმა და ყველაფერი იყიდებოდა დაწყებული ჩაიდნიდან. ნოხი და ნახმარი ნივთები და ნოხი და ჩაიდანს მინ დაეძებს შაფუთული მინი ქახნები გავყიდეთ ჩაის სუბუქი მრეწველობის გადაამუშავებელი მრეწველობის რუსეთიდან ჩამოტანილი რაც იყო ჩამოტანილი შაფუთულები გავყიდეთ და მე ჩვენი არა ჩვენი ქალბატონები და ბატონები იმ მინი ქახნებში მუშაობენ ბატონო მიხე ერთი ასეთი კითხვა მაქვს და ფიქრობ ალბათ ლოგიკურიც არის აი გადაცემის დაწყების დასაწყისში თქვენ ახსენეთ და მე გითხეთ რომ დავაკონკრეტოთ ვინ იყო ძინა აღმდეგი სოხუმში საბრძოლო მოქმედების დაწყების ანუ აფხაზეთში რადგან ნატო გითხეთ ეს იმიტომ რომ თავიდან ეს ხდებოდა ქართულ პოლიტიკოსებში ანუ იმელი შენობაში ხო ხوار თუ არ ხდები და იქვე დაისვა იქ მაშინ არც რუსი იყო პოლიტიკოსი არც ამერიკელი არავინ არ ჩანდა მე თქვენ დაგისვით კითხვა თქვენ თქვით რომ რაც არ უნდა გაგიკვირდეთ იყო ძინა აღმდეგი და როცა გითხეთ ვინ თქვენ თქვით რომ ცენამდეგი იყო მართლა გასაკვირია ჯაბა იოსელიანი ახსენეთ და ნუ პირველ კიდე ერთ-ერთი ყველაზე ესე ცენამდეგი იყო ვახტანგ გოგუაძე რომელთანაც ხო რომელთანაც თქვენ მუშაობდით და ნუ გამდენი წელი უკვე ეს ყველაფერი რაც იცით და როგორც იცით და ნუ აქიან გამომდინარე მასთან მუშაობდით და ეს ყველაფერი იცით ეხლა ამ შემთხვევაში მე კითხვა მაქვს ასეთი ვინ იყო ცენამდეგი ან ვინმე თუ აღუთქვა ან გამოხატა ცენამდგობამ პროტესტი როგორც კი საქმეში ჩდებიან უკვე შემდეგ მოვლენებში ამერიკის შეერთებული შტატები ეს ვინმე ან თუ იყო აღიარება და ან ვინმე ხდებოდა მიხვდა ვინმე რომ მათი გამოჩენა უკვე იმ მთელი იმ ლოგიკით და გეოგრაფიით და ისტორიით რომ კი ბატონო ამერიკა რუსეთი ელცინი ეს ყველაფერი უკვე ნათელი ხდებოდა ამას ვინმე აღუდგა წინა ვინმესთვის ნათელი იყო და შეიძლება იყო ადამიანებიც აღიარა ეს და თუმცა არ მიცეს საშუალება არაფერი, იმიტომ რომ მე ბატონ გურამ ნიკოლაიშვილისგან ვიცი ასეთი რამ, ოდესაც შევარდნაძეს კიდე ბოლო ერთ-ერთი ბოლო ზარი განახორციელა ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთან და მათ შორის ასევე რუსეთის წარმომადგენელთან თქვენ ასევე გაიხსენეთ, რომ გრაჩოვს დაურეკა თუ რაღაც ასეთი ისტორია იყო. და როცა ლაპარაკს მორჩა რომ გახედა რომ გამოიხედა შევარდნაძე ხელი ჩაიქნეო ანუ ნურაფეც ნოველოდებით შიგნით თუ ბოლო პერიოდში თუ ვინმე ისეთი იყო რომ ეთქო რა საუბრობთ ანუ გაისიფრა ეს სქემა და ამერიკელების გავლენაც უკვე ყველაფერი ნათელი იყო და ვინმე ამას თუ აღუდგა წინ და შეიძლებოდა აი და ეს კითხვა რატო უსვავ ამას იმიტომ რომ თქვენ თქვით რომ ახსენეთ ესეთ რაღაც რომ ამ ყველაფერს მომსწრებიყავით და შეიძლებოდა რომ არ აღმოჩენილიყო. თუ შეიძლებოდა რომ არ აღმოჩენილიყავით, მაშინ რაზე უნდა რა იყო? შეიძლებოდა ვის ხელეციფებოდა რომ თუნდაც ეს წრე ყველაფერი დაეძლია და არ აღმოჩენილიყავით იმ ტრაგედიაში რაც აღმოჩნდა. თქვენ თქვით რომ შეიძლებოდა გადარჩენა. ვის შეეძლო? რა ხალხ შეეძლო? რა იყო? შევარდნაძე საკმაოდ კარგად აკონტროლებდა იმ დროინდელ პარლამენტს, მიუხედავად იმისა რომ 26 პოლიტიკური ორგანიზაცია, პარტია და ორგანიზაცია იყო შემოსული და მაინც პარლამენტი გარკვეულწილად ლოიალური იყო, იმიტომ რომ დსთ-ში 123 ხელის მოწერის შეგროვება არც ისე კი მარტივი საქმე იყო მაშინ. შენახევარში მოახერხეთ ამის შეგროვება და არ იყო მარტივი საქმე. ეს იმას ნიშნავდა რომ შევანაძე ხარდაჭერა ქონდა. აი მე ციფრები და ხარდაჭერა და ავტორიტეტი და გავლენა. აი ზუსტად ავტორიტეტი ქონდა. აი თქვენ მოხსენით სიტყვა. მისი ავტორიტეტი იმდენად იყო იმ პერიოდში რომ ახალი ჩამოსული იყო ძალიან დიდი იმედები იყო შევარდნაძეზე. იმედები ჰქონდათ ჩვენ პროდასავლურ იმდროინდელ საპარლამენტო ვინც იყო წარმოდგენილები, თითქოს ეროვნული მოძრაობიდან იყო დაკომპლექტებული ეს პარლამენტი, თუმცა იყვნენ ისეთი ხალხი რომელიც აბჟაბაში უპირისპირდებოდნენ და იყვნენ ისეთები რომელიც ხარს უჭერდა შევარდნაძის რუსეთთან დაახლოებას. აქ თავარი მომენტი რა იყო? მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს საქართველოში ეგონა რომ შევარდნაძე რაღა იყო კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის ყოფილი მდივანი, შემდეგ იყო საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრი, კომუნისტი.
რო ის ნუ ამხელა გავლენები მართლა მეგობრობა ნაცნობობა. უბრალოდ რატომ მოხდა ერთ წელიწადში გამსახურდია და შევარდნაძე რაღაცა წელიწადში რამდენიმე თვის ინტერვალში მიიღეს ერთად იგივე პროცენტი. სასწაული რა მოხდა რა გამსახურდა მიიღო 97 თუ რაღაც პროცენტი და შევარდნაძემ საპარლამენტო შერნებში მიიღო 94 მოკლედ 90-ზე ზევით. ეს პარადოქსია, როდესაც წელიწად ნახევარში აბსოლუტურად სხვადასხვა მენტალობის, სხვადასხვა სოფხედველობის, სხვადასხვა ქარიზმის რაღაცაა. აი ამას ეს რო აცდება ერთმანეთს, ხო? აკვე სერიოზული პრობლემაა და ეს რით იყო განპირობებული? განპირობებული იყო იმით, რომ საქართველოს მოსახლეობა ქვეცნობიერად გზნობდა, რომ საქართველოს რუსეთთან მოწყვეტის შემთხვევაში ძიან მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა. ჩვენ პირველივე წლებში მივიღეთ 90 წლამდე ის დაპირისპირება ისტერია იყო. ანუ ანტირუსულმა ისტერიამ ისე დაიბუდა, როგორც ახლა არის. სამწუხო მე რატომ იმდა შედარება გავაკეთო? აი ეს ანტირუსული ისტერია რო აქვს ახლა ლიბერალების ერთ მაპატიე დაჯგუფებას, ხო? მაშინ გაცილებით მეტი იყო ესეთი ანტირუსული ისტერია და იმ ხალხისთვის, ვინც შევარდნაძე ასოცირდებოდა საბჭოთა კავშირის ერთ-ერთ ლიდერად, ყარდებოდა იმედი, რომ მას შეეძლო რუსეთთან ახლა რო არის სიტყვა დალაგება და შეეძლო ურთიერთობების აწყობა. ანდა ისმითი რომ ედიკას არ გადააგდებენ რა ხო? ედიკას არ გადააგდებენ რუსები და უფრო მეცად არ გამოუშვებდნენ აქ და ასე შემდეგ. უფრო მეცად გეტყვით საქართველოს მოსახლეობას ეთყობა ძალიან ესეთი ინფანტილური დამოკიდებულება გვაქვს. მე არ მინდა ხეგვარი დავასახელო გარდაცვლილი ეს ადამიანი, ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი იყო. სერიოზულად აყენებდა საკითხს. პირველი ვიზიტი სხვადასხვა საქართველოსში განახორციელა გენშერმა. ეს იყო საგარეო საქმეთა მინისტრი გერმანიის 24 აპრილს ჰქონდა პატივი. აქ მოვიდა ავტორიტეტი და ძლიერი პოლიტიკა. აეროპორტში დავხვედროდი და გენშერის ჩასვლიდან დაბრუნებიდან გერმანიაში ერთ თვეში დაახლოებით გადააყენეს. თელის ზიად ისტორია ესე თქვა მოძრაობა ხარობდა რომ აქ რო გაბედა ჩამოსვლაო, იმიტომ გადააყენეს დასაჯესო. იქ სხვა პროცესები იყო. და აი ეს ჩვენი ეროვნული მოძრაობის ამდენიმე ლიდერი სერიოზულად განიხილავდა რას იცით? რას? რა გაუხდა გერმანიას საქართველოს შენახვა? ჩვენ ხო მას დაუბრუნეთ ტერიტორიას? შევარდნაძემ ხო გაერთიანა გერმანია? კედელი ხო დაინგრა? კედელი ხო დაინგრა და რა გაუხდა კაცო ეს 4 მილიონი თუ რამდენიცა ვარ შეგვინახონ? აი ეს რომ მესმოდა ის ხალხი მაშინ 60 წელს მიღწეული ზოგი გადაცილებული იყო. მიკვირდა მეთქი ესენი თუ სერიოზულად საუბრობენ ჩვენი საქმე იმაზე ცუდათა ვიდრე მე მგონია. ანუ დამოკიდებულება პიროვნების მიმართ შევარდნაძე გიშველის. მერე ოღონ შევარდნაძე არ იყოს ეს გადარეული მოიყვანეს. მაგრამ ის პატრიო დაუჩოქა ხალხმა შევარდნაძეს. იმერის შენობის კი ბატონო, იმერის წინ დაუჩოქა, გადადგა შევარდნაძე სხვა შორის ეს ის დღეა, მან გააკეთა განცხადება რომ მე ბიუდივარო და მოგეთ მოიყვანეს იქ ფარებს შევესტები არ დავასახელო, მოიყვანა ეროვნული ერთ-ერთმა ლიდერმა და მოგეთ იქ არის მოსაზრება რომ დავჯდეთო ზოგი ამბობს ჩვენი ახლობელი პატრისაცები ადამიანიც იქ იყო და კითხოს შეგიძლიათ და ნუ ფაქტი მოხდა რომ დაუჩოქა და გაოგნებული ვიყავი უყურებდი ბანჯიდან როგორ ეს ხალხი მე პატარა ვიყავი და მახსოვს ტელევიზორში ეს სცენას ბუნდობნა და ხმა მახსოვს ხალხის არ ვიცი ვიღაცა მასებში მაშინ მას არ ვიცი რამდენი ადამიანი იყვნენ მე არავის რაზე და დაუყურე მი წავა დავიღობები დაუჩოქე და რა მოხდა ეს არ ვიცი მე თუ არ ვწდები იმიტომ რომ არა ესე იყო შევარდნაძე რომ გამოვიდა პარლამენტის ხდომათა დარბაზიდან რომ გამოდიხარ იქ არის დიდი ფოე და იმ ფოეს იქით არის უკვე ქუჩა და ჩანს რა ესე ყველაფერი ჩანს და იქ მოხდა ეს და აი ამაზია საუბარი რა ჩვენ ანუ მას მაინც შეეძლო ამ თავის გავლენებით ავტორიტეტით აბა მაშინ მე ერთ რამასაც გეტყვით რა შევარდნაძე რო არ დაყოლოდა აფხაზეთის კონფლიქტის იქამდე მიყვანას ადამიანს მიიყვანა მე არ გამოვრიცხავ რომ შევარდნაძე ზანსვა დაემთავრებია ანუ მის ჩამოგდებაზე წავიდოდე იმიტომ რომ ეს იყო გადაწყვეტილი ეს არის სცენარი რო არის თქვენ მოგეხსენებათ სცენარს უნდა მიყვე თუ რომელიმე აქტორი ამ სცენარიდან ამოვარდება დაშიასრულებს როგორც საჭირო მას ანცვლიან და სცენარი არ იცვლება. ეს იყო დამტკიცებული სცენარი აფხაზეთის დაკარგვის. შევარდნაძე შეასრულებდა ამას თუ არ შეასრულებდა, ეს სცენარი მაინც მოხდებოდა. შეიძლება უფრო მძიმე შედეგები დამდგარიყო და ნახევარი საქართველო გადაჭრილიყო და არა მარტო სოხუმი. ხვდებით რის გამო და ეს უნდა მომხდარიყო. უნდა მომხდარიყო ის რაც შემდგომში მოხდა. ეს არის შევარდნაძის ნატოსზე განცხადების გაკეთება. იგივე ბუხარესტის სამიტი. ყველა მიცოდა რომ იქ არავინ არ შევიდოდი რატო გავიხსენ მე ბჟეჟინსკის ვიზიტი. ყველა მიცოდა შევარდნაძემ და მე
ყოველთვის გული მტკივა და საყვედურობს უბუქათო თქვა ამ ეროვნული მოძრაობის და დევანდელ პოლიტიკოსებს, რომელსაც ყველა ვიცოდით მაშინ ის მუშაობდით იქ. რა არავით არის ნატო და ევროკავშირი ჩვენთვის არ იყო გამზადებული. საქართველოს რჩებოდა რუსეთს უკანა ეზოთ და ეს არაერთხელ განუცხადეს. თვით ელცინიც ამაზე ამ განწყობაზე იყო და მინდა თქვა აი ესე დასუსტებული რუსეთი მაინც უწევდა წინააღმდეგობას ამერიკის შეერთებულ შტატებს კონკრეტულად საქართველოს რეალობაში და ჩვენ დღეს ვართ ანალოგია არ მინდა თქვა ღმერთსა დაგვიფაროს იგივე შეცდომის დაშვების წინაშე ვდგევართ ჩვენ გვეუბნებიან 3+3 აი გუშინწი ბატონმა მოკა ფიფიამ გააკეთა კიდე ერთი განცხადება რუსულ მედიაში რომ 3+3 როგორც ქართველმა, როგორც პატრიოტმა და როგორც დევნილმა, მინდა ვთქვა რა. გაკეთდა განცხადება 3+3 საქართველოს იყოს დაუშვათ დედაქალაქი. ამით ეხლა ეს შეიძლება არ მოხდეს, მაგრამ ეს არის საქართველოს განაცხადი იმაზე, რომ ჩვენ გვინდა აი ამ ურთიერთობაში შემოსვლა და ვინ არის 3+3-ში? ჩვენი უახლოესი სამეზობლო. თუმცა ამ უახლოეს სამეზობლოში ისევ რუსეთსა აქვს იქ წამყვანი პირველი ასე ვთქვათ, ვიოლინო რუსეთი რჩება ამ ურთიერთობაში. გარანტიც უნდა იყოს და მშვიდობიანი. ანუ გთავაზობენ ფორმატია რა. გთავაზობენ შეცვალეთ მინსკის ანუ შეცვალეთ ფორმატი და უშათ ეს ჟენევის ფორმატი, რომელიც აბსოლუტურად მიუღებელია საქართველოსთვის. ჩვენ ანუ აფხაზეთის შემდეგ 8 აგვისტოს შემდეგ თუ ჩვენ ვერ გავიაზრეთ რა ხდება, მაშინ უფრო მეტის ღირსები ვართ. სანამ შენ შუამავალი ყავს ამერიკის პროდასავლური ანგლოსაქსური წარმომადგენლობა, რომლებიც შენ ნებისმიერი ხელი გაწვდილი რომ აქ მე ჩემ აფხაზ და ოზმასთან და იმ ხელებზე მირთყავს, მანამდე არაფერი არ გამოვა. ეს არის გამურიცხული. სანამ შენ ერთ-ერთზე არ დაждები, აი ზახაროვას განცხადება, ხალბატონ ზახაროვას განცხადება გაკეთა, ჩვენ მზადა ვართ დავიწყოთ ხელი შეგიწყოთ მოლაპარაკებაზე. კი ბატონო, პარალელურად ამ განცხადებაშივე იყო ნათქვამი, რომ საზღვრები დადგინდეს. საქართველოს სოხუმთან, თბილისის სოხუმი, თბილისის ხელთან. საზღვრები ყოველდღიურად დასადგენია. ხო, ახლა სად მივდივართ ჩვენ? ჩვენ მივდივართ, რომ მაშინ გამოხტებიან ჩვენი დასავლური პროდასავლური აქაური ლიბერასტები და იტყვიან, რომ აი საქართველოს ხელისუფლებამ აღიარა აფხაზეთის და იმ. თუმცა ჩვენ არაერთი ხელშეკრულება დადებული დაშორიშორებაზე სამშვიდობო ხელშეკრულებები, რომლის ლეგიტიმაცია უნდა მისცეს საქართველო. საქართველო როგორც რუსეთი იყო ჩვენთან დამნაშავე 90-იანებში, ასევე ჩვენ რა დამნაშავე აფხაზებთან და ოსებთან. ანუ ჩვენ ერთმანეთს ეს უნდა უთხრათ. წინამდებარე შემთხვევაში გამორიცხულია ჩვენი ურთიერთობა. იმ სამშვიდობო ფორმაზე სააკაშოს არ ქონა ხელი მოწერილი მე 85 ხა და მშვიდობის ყოფილები. კი ბატონო, ჩვენ ახლა ამას მართლა გონიათ რომ ვიგონებთ ხო? თვითონ აქვთ აღიარებული და მართლა მშვიდობის ყოფილები იქ დაიღუპნენ ხო 10 კაცია ლაპარაკი თუ რაღაც. და ამაზე თვითონ არ მოაწერა ხელი. კი ბატონო. ხელი. ვისი ეგიდით იყო შემოყვანილი? აი ეს სამშვიდობო კონტინენტი. რამდენი ხელშეკრულება იყო? კიდე ერთხელ გავიხსენე ბატონ გურამ ნიკოლაიშვილსაც და ბატონ ვალერი კვარაცხელიასთან. ბატონ, დიდი ინფორმაცია აქვს. ხო, ბატონ ვალერი კვარაცხელიასთან მაგხომე ხშირად საუბარი განსაკუთრებით როცა ან დიდი ხნით გვიწევს ხომ ან მიფრინავს სადმე რაღაც და იცი ხო, შენც იცი რომ და სულ ეკითხები, იმიტომ რომ აი განსაკუთრებით ჩევანაძესთან ურთიერთობებს როცა რაღაც კითხები და მანაც არაერთხელ მითხრა რომ ჩვენ თავად ისეთ ხელშეკრულებს გვაქვს უარი ნათქვამი და არ შევასრულეთ. სადაც რუსეთს პირდაპირ ეწერა რომ შენი უსაფრთხოების გარანტი იყო და მეტიც ის გიცავდა შენ. მე რომ გითხეთ ხა ბატონ გურამს მეთქი არსებობს, აი შეიძლება რომ ვიფიქროთ რუსეთი იყოს ჩვენ უსაფრთხოების გარანტი. ვიფიქრო კი არა, იყო ესო და ასრულებდა ამას, ვალდებულება ჰქონდა და ჩვენ ვე ვთქვით აღარ გინდა წამოვედით. და ეს გადანაწილება რომ მოხდა საბჭოთა კავშირის, ყველა პირველები ჩვენ შევასხდით კედელს, ყველაზე ასე ვთქვათ მინუსში ჩვენ დავჭით. ის რაც თქვენ თქვით რომ აი არაგიტას ვიბძოდით თურმე რაც გადანაწილდა მაშინ, ესე იგი ის კიდე უფრო მეტი უნდა დარჩენილიყო. გაცილებით მეტი უნდა დარჩენილიყო. გაცილებით მეტი სხვა დოლარი უნდა დარჩენოდა მაშინ საქართველოს, მაგრამ რა გინდა? კი, ქართველს ყოველთვის ხავს მაპატიე და ზღორი და გაუძღომელი ჩინოვნიკი არ ვიცი როგორ დავარქო ეს ალბათ ვინც ხელი მოითმო და ჩოხო ვიცით ისტორიულად ჩვენ ერთმანეთს მეტერი არ ახავს მაგრამ იყო ეს ფორმატები ეს ხალხი ლაპარაკობს კაცო ამას რომ იყო ჩოხო სიმართლე უნდა ვთქვათ არა ამ ფორმატით არ დავაბრუნეთ ჩვენ გალში ლტოლულები ანუ რის საფუძველზე დაბრუნდა ერგრეთის ბაზრობის მოდი ვთქვათ აი კარგი ერგრეთის ბაზრობის აღდგენის თავარი პლუსი რა არის აქ არა არა მოდით აი რომ ვთქვათ რა იყო მაშინ რა იყო ეს იყო იქ მცხოვრები ადამიანების იქ მცხოვრები ოსების ქართველების იქ მცხოვრები ადამიანების ერთმანეთთან მიერ მეზობლური თანაცხოვრება და ეკონომიური დოლარი მოკონდა კარგი ფორმატი რა აი კარგი
ერგეთის ბაზრობის კარგი ვარიანტი რო საზღვარზე გაცოცხდეს და რო იყოს ოღონ კონტროლირებადი მე გულისხმობ რო შემოწმებული და ასე შემდეგ ხო დღეს ხო ყველაფერი დღეს ხო ჩვენ ყველა გადასახადს ვიხდით ბატონო მიშა მე და თქვენ რო ხა წავიდეთ სადმე და 0-2 თეთრი დაუმალოთ რა მე გადასახადი ხო უმალვე ეფექტი იქნება და იმათაც ხეს რა პრობლემაა მაგრამ ამ ფორმატებზეა ლაპარაკი მე არერთხელმა თქვენ არერთხელაც ხვებოდი ყაზბეგში ძალიან შინაური ოჯახი მყავს ძალიან ახობელი ოჯახი მყავს რომელთანაც წლებ 2003-4 წლიდან დავდივარ ძალიან კარგი ოჯახია ეს მე არ ვარ სახელებს შეგნებო სახელ და გვარს საკმაოდ ცნობილი სტუმართ არ ვიცი აი სტუმარ მასწავლად გამორჩეული და პირადად რო ჩავდივარ ამერიკელი მყავდა მაშინ ჩაყვანილი ამერიკელთან ერთად იყავი როდესაც მუშაობდი ამერიკელებთან ამერიკელი მყავდა ჩაყვანილი ჩავედით ყაზბეგში და ანუ იქ ლარსი ყველაფერი დავათორები. ოჯახში სუფრაზე 2004-5 წელია. სუფრაზე რომ გაიშალა სუფრა. დაიდო ბურახი, მოდი კვას ასე ვთქვა. დაიდო რაღაცა ისეთა რაღაცა რუსული წარწერები და მეც ახლა მართლა გემრი, მეც გამიშთა კითხვა, მაგრამ ამერიკას გავშთა კითხვა და საკმაოდ გემრიერი ანუ პროდუქტი და რომ კითხა და მე გადაუთარგმნა შემდეგ მე არაფერი ცვლითო ესე მე რაღაც გადავა, ანუ პროდუქტი რაღაც გაგვასდა შემოდიოდა სუფთა პროდუქტი. საჭმელი, სასმელი, მე ჩვენ შესაბამისად რაღაც გადაგვაქვს და ის აი ხა უყურეთ მან გამახსენდა მეც ვიყავი იმ პერიოდში სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლამდე აი ამ სასაზღვრო პირა რაიონს და ყაზბეგის რაიონს ძალიან წირი რაიონია ანუ არ არის შემოსავლიანი და უმდინარე კლიმატური მდგომარეობიდან მათ ქონდათ უფასო გაზი კი ბატონო ეს უფასო გაზი აძლევდა იქ მოსახლეობას რომ დამკვიდრებული იყვნენ და დარჩენილი იყვნენ, საცბურები იყო გაკეთებული. აი თქვენ რომ ბზანეთ ბურახი და არაკი. მე ვის ოჯახშიც ვიყავი სტუმრად, ის მიყვებოდა რომ სანამ ეს გიჟი მოვიდაო, ყოველდღე ვკრებდიო 10-12-15 კილო პამიდორს კიტრს. კი ბატონო, გადმოდიოდა. ზუსტად იგივე. გადმოდიოდნენ, ამას მე ვყიდდი. კი ბატონო. თუ ფული არ ქონდა, ან შვიდნენ. შენ მქონდა ჩემ მაღაზიაში, ანუ კი ბატონო. ანუ რისკამი და აი ეს ურთიერთობები, ნუ მე გაზი რა თქმა უნდა გაუძვირეს კი რა, გადასახდა უბრალოდ ფიზიკურად აღარ იყო მოგებული. ხო, მაგრამ ეს ურთიერთობები ხო დარჩა, ეს ხო რაღაცა პატარა, მცირედი ეკონომიური დოლარი იყო და ამასთან ერთად ეს ხო ხიდი იყო რაღაც ურთიერთობების. ეს ხო ხიდია. აი ჩვენ რა ზალაპარაკობთ ხოლმე ხირად მოსკოვში როა. პირდაპირ კონტაქტზე გადიხარ, პირდაპირ ელაპარაკარი, ხიდე ჩამტრაული ხიდების აღდგენა. აბა სხვა რაზე. სახალხო დიპლომატია რა არის ხო აბა, ვის უჯდებით იქ? ვინმე გადამთიაც რო უშდებოდეთ, რა დღეს ჩაგვაგდებდი ხო წარმოგიდგენია? არავინ არაფერს არ მალავს. აი ხა წარმოგიდგენია რომ ხა მამუკა ფიფიასთან ერთად შეხვედრა გქონდეს რუს პოლიტიკოსებთან, ხელისუფლება იქნება ეს ოპოზიციური პარტია იქნება და ასე შემდეგ. და იქ რომ ხა აუ შეხვდნენ აფხაზეთთან რა თქმა უნდა ვისთან უნდა ვილაპარაკოთ აბა? არა, თქვენ ხა მიყვებით ლოგიკას საქართველოს ინტერესებთან გამომდინარე. ხო, ეხლა თქვენ ეს დაატრიალეთ ამერიკელები იმათ ლოგიკაში აკონსერვები როგორ შეხედავენ? როგორც კი თქვენ ამას დაიწყებთ საუბარს, თქვენ გამოგაცხადებენ მოღალატეს და ის სანქციებები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? ანუ მათ ინტერესებში 99 წლიდან არ შედიოდა საქართველოს რუსეთის, საქართველოს სასოფხედის, საქართველოს აზერბაიჯანის. ჩვენ აი ბეძვე ვართ გადარჩენილი მას შორის იმდროინდელი ალიევის ხელისუფლების და შემდგომი მისი ვაჟის ძალიან სერიოზული პოლიტიკოსის რომ აქ სერიოზული კონფლიქტები არ გაგვიდა. ჩვენ გამზადებულები ვიყავით 90 წელში. არ მინდა იმის თქვა რისთვისაც, მე მგონი მიმიხვდით რა. ძალიან ძიმე მდგომარეობა რომ ეს ქვეყანა დაფლეთილი იყო. და ეს დაფლეთვა მე ამის შეკოწიწება შეიძლება საუკუნეები დაჭირებოდა. ანუ შენი ინტერესები არ არის ამერიკელისთვის მისაღები. მას თავისი ანგლოსაქსებს, ბრიტანელებს, ხო ხედავთ ახლა ბრიტანელები, ბრიტანული ყურებიო, აი გამოთქმა, ჩას ყველა იმ უბედურებისგან რაც ხდება, ხო? ჩვენ რომელ რუსეთზე ვლაპარაკობთ? ხო ხედავთ დღეს რა დღესია? კურსკში შევიდნენ და კურსკის ოლქში არის კატასტროფული მდგომარეობა. იმ კუთხით რომ 1000-ზე მეტი სამხედრო შესულია უკრაინელი და მოხდა ამ ფაქტის დაშვება მოხდა. დღესაც სამძიმე მდგომარეობა რუსეთში ხო ხვდებით არა? აი ეს გენერლები რომელსაც ახლა ერთი მეორეზე მიყოლებით იჭერენ. ათობით გენერალია დაჭერილი, რაც ვიცით და რაც არ ვიცით. კიდე რამდენია კორუფცია? დღეს გაიგო რუსეთის ხელისუფლებამ რომ 300 მილიონიანი აგარაკი ქონდა ვინმე ივანოვს, არა? მაგრამ აქვს თავისი რაღაცა ეტაპები. ჩვენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვართ. როგორც კი კურსკის ამბავი გაირკვევა და ალბათ სექტემბრისთვის დღეს კოლეგებთან საუბრობთ ამაზე,
ეს ამბავი მორჩება, უკრაინის სიტუაცია გადაწყდება, მერე ვინ? მერე რუსი არ დაიწყებს მაპატიეთ ენა მოშლექვით არავისთან საუბარს. ელიტა იცვლება. რუსეთში იცვლება ელიტა და ეს ელიტა აი ეს გენერლების უმრავლესობა, რომლებიც დღეს გენერლები არიან და 2000-იანის ბოლოს გახდნენ გენერლები, მერწმუნდათ ყველა ამერიკის ქვეშ იყო. აი ეს ლეიტენანტი, რომელიც გახდებოდა მერე უკვე კაპიტანი და ასე ვთქვათ, კურატორებს მოყავდათ ამ თანამდებობებზე, არ შეიძლება გენერალს კონდეს მილიონობით, ასობით მილიონი დოლარის ქონება. ეს ლოგიკაში არ ჟდება. გამორიცხულია. ეს თუ შენ სისტემაში არ ახარ, და ერთ საიდუმლოსაც ვიტყვი რა, საიდუმლო არ არის, ყველა ცნობილია. პოსტსაბჭოური ქვეყნების ყველა ლიდერი გახდა ძალიან შეძლებული. ყველა, აი 80 გასაგებია 95 16 წლის შემდეგ ყველა ოჯახი გახდა ნებისმიერი გვარი ავიღოთ პოსტსაბჭოური. იმიტომ რომ ეს სისტემა არის, შენ თუ ამ სისტემაში არ ჩაჯექი. შევარნაძე რო არ წასულიყო სოხუმის და აფხაზეთის დაკარგვაზე და რკინიგზის ჩაკეტვაზე, მოუწყობდნენ უმძიმეს სიტუაციას. არც მას შთაომებობას არ დარჩებოდა არაფერი. არა, არა, შთაომებობას მაშინ არაფერი არ ქონდა მერწმუნდით რა. არაფერი არ ქონდათ საკმაოდ შევარნაძის სასახელოდ მინდა მის ოჯახის, რომ საკმაოდ თავდაბლა ცხოვრობდა როგორც ეკაზვდინობის დროს და იმ პერიოდში. მაგრამ ამ სისტემას შენ თუ არ ჩაჯექი და არ დაემორჩილე, წარმოგიდგენთ ხალხი, რომ ამერიკელებს მოეწყოთ გამოსულები და დაეფინანსებიათ. არაწყალი, არადენი, არასაჭმელი 90-იანები. შევარნაძე ჩამოაგდებდნენ დაახლოებით 2-3 დღეში, ხო? ამას, აი, ზვიადის ჩამოყვანა რო ვინ ჩამოაფრინა? ვისი ბძანები ჩამოფრინდა სენახში ზვიადებს? მიზეზი, აი, მიზანი რა იყო? ხო, მიზანი, მიზანი იყო ის, რაც მე მივიღეთ, ბალტენის შემოყვანა. არ გინდა იმითი ორი დივიზიით დაიცვა შენი ტერიტორია და ორი დივიზია შემოუშვა. მაინც შემოვიყვან და შემოიყვანა ბალტენი. იმიტომ დაძრეს გამსახურდია იქიდან თავისი შეერებული. მე ყველაფერში ჩვენით გავეკანეთ. ხო, ანუ შენ როცა გთავაზობ, როცა თქვენ მე მთავაზობ, მიშა აგერ გაშლილია სუფრა ძმაო, მოდი და მე ვკეკლუცობ. ვიღაცა გადამთიელმა არ დამინახოს ახლა მე რამთან დავჯექი სუფრაზე და მე ის გადამთიელი კაპიკს აღარ მაძლევ, შიერი ვკვდები, მე მოვალ, მაგრამ უკეთეს შემთხვევაში სუფრის კუთხეში დამსვა. ბატონო, რო სუფრა იშლება და უარეს შემთხვევაში სამზარეულოში გავომიტან საჭმელი. ბატონო მიხე, 5 წუთი რჩება. კი ბატონო. მოდი ახლა ასეთ კითხვას დავსვამ. დღეს სუცხვარია პოლიტიკა. დღეს აი თუნდაც თქვენ დავაცაუროთ ახლა მართლა ვერ ვფიქრებდით, ვერასოდეს 2-3 წელს უკან თუნდაც რომ ვისაუბრებდით რუსეთში იმ პროცესებზე, რაც დაიწყო, ხო, გენერლების დაკავება და თითქოს თან გჯერა რაღაცა მომეჩი და თან თითქოს მართლა ახლა ვინ ამბობს უარს რომ რუსეთში ამას საშინელი კორუფცია და საერთოდ ისტორიული რუსეთის ისტორიული ნაკლი არის ჯარში კორუფცია, თორე ვერასოდეს რუსზე თვითონ ლიბერალები წერენ, ისტორიკოსები დამობერო, შესანიშნავი დიპლომატია და დიპლომატებით გამოირჩეოდნენ სუფთელი ცხოვრება და ჯარი და რუსი სამხედრო ანუ ოფიცრის ბრძოლის უნარიანობას და გამძლეობა სხვა თემა. ეს იყო მათ თანდაყოლილი, მაგრამ აი დღეს უკვე ამაზე ვსაუბრობ და თვითონ იქაც ეს პროცესი ხდება. თემსოპრიო საშინელი გეოპოლიტიკა. აი ამ ყველაფრის ფონზე თითქოს უკვე ნიღბები აღარ არსებობს პირდაპირიც. ამ შემთხვევაში რა უნდა ქნას იმ ხელისუფლება, რომელიც ექნება ხელისუფლებაში და აი ამ რეალპოლიტიკან გამომდინარე ამ მაგალითებზე რა უნდა ვისაუბროთ? რა არის გასაკეთებელი? მარტო ლაპარაკი მოგონება და სადღაც გადაცემაში ამის თქმა, კი ბატონო, კი, დიდი მადლობა. რო ყვებით და სიმართლეს გავიგეთ და ასევე ის ადამიანები რომელიც თქვენ ახსენეთ გადაცემულა კიდე ყვები, მაგრამ ხვალ და ზეგ სკოლას არ ვსწავლობთ? არ ვიცულებით? ვერა. აი ხა თქვენ რა ძანეთ, რატო ამბობთ? ჩვენ დროს კარგავთ. ჩვენ კატასტროფულ, ჩვენ კვირეებზე არ საუბარი, შეიძლება რამდენიმე თვეზე იყოს საუბარი. პირველი დასკვნა, უნდა გამდევნოთ რუსულს, რუს თბილისი, სოხუმი, თბილისი, ცხინვალი, თბილისი, მოსკოვს ურთიერთობიდან დასავლეთი, უნდა გამდევნოთ. ჟენევის ფორმატი უნდა შეიცვალოს. ჟენევის ფორმატზე კიდე კიდე აი ისე მამუკას მოვისანი ჩვენს მეგობარს და თანამებრძოლს ფიბია, რომელიც გააკეთა განცხადება, რომ ახალი მისკი, ანუ მისკის ფორმატები არსებობს, მაგრამ მისკი ჯერ ჩვენთვის ზოგადად შესაქმნელი გვაქვს. რამდენიმე კვირა საჭირო იმისთვის, რომ ეს ფორმატი შეიქმნას. ახლა გეტყვით, რატომ მისკი და არა სხვა? შეიძლება მისკი იყოს, შეიძლება პეტერბურგის იყოს, შეიძლება ერევნის იყოს ან აშხაბადის, არა აქვს მნიშვნელობა. იქ სადაც ადამიანი იგზნობს თავს დაცულად, ანუ ნდობის ფაქტორია. რატომ მისკი? მისკი ეს არის მაგალითი,
იმ ურთიერთობების, რომელთაც ლუკაშენკომ ბელორუსიამ მოახერხა შენარჩუნება და შე როდესაც შინაურებში ჯდები, სადაც არ ელოდები მზაკვრობას, პოლიტიკაში რა თქმა უნდა არის გარკვეული წილი, მაგრამ როდესაც შენ იცი, რომ ეს სამი აქტორი, რომელიც გიზის შენ, დაინტერესებულია მიზნის მისაღწევად, საკუთარი ინტერესების გამო. საკუთარი რა და საშუალებად ხედავ შენ? დღეს არავის არ ეგონოს ის, რომ ახლა რუსეთი საქართველოს ისევ იმ დოტაციებზე აიყვანს, როგორც ადრე იყოს. არა ბატონო, რუსებმაც ისწავლეს ჭკუა და მხოლოდ თანასწორუფლებიანი, თანასწორ ურთიერთობები, პრაგმატული პოლიტიკა. პრაგმატული ურთიერთობა და ის ურთიერთობა, რაზე დაიწყა საუბარი, რომ აი ამ ფორმატში შეხარ მშვიდად, შეხარ დაცული მზაკვრობისგან და შენ იცი, რომ ყველა აქ მსხვდომს თავისი ინტერესები აქვს და ეს თავისი ინტერესები ერთმანეთთან მოვარდა. და თავს არ დაგესხება ნატოს რაკეტით მითუმეტეს. ხო, ნატოს რაკეტას ვერ დაგესხმება თავს და თუ ეს არ შედგა, ეს მათთვისაც პრობლემაა. დღეს რუსეთს იგივე პრობლემაა ცხინვალი და სოხუმი, როგორც ჩვენთვის. ანუ ყველაზე ცუდი ის არის, რომ მე არ ვიცი, საშინელება არის, რომ დღეს ისევ გოდოს მოლოდინში ვარ და ამ ნატოსაც და ამ ევროკავშირსაც და რომელ ევროკავშირზეა ლაპარაკი და რაც მოუმოუქნა ამ კონფლიქტმა, ეხლა ბოლო მოვლენებმა საერთოდ მთელ ევროპაში და განსაკუთრებით გერმანიაში, კურსკში პირველი წამიდა, როგორც კი მოხდა ეს თავდასხმა, ოფიციალურად უმაღლეს ზღვარს მიაღწია გაზპრომის, ანუ გაზის ფასმა. ხო, ახლა ეს ლოგიკურია. და ჩვენ ვიცით კიდევაც, ამის ინტერესიც ვინ არის, ესეც ვიცით. რაღაცა ჯადო რაღაცნაირად გამოვიდეთ და ყველაზე მეტი გამოფხიზლება გმართებს და არასოდეს, აი მე საუბრობდით ხალხურის ბატონ მამუკასთან ერთადაც და ჩვენ მეგობრებთან ერთადაც, იგივე ცოტნე და ჩვენ ახალგაზრდა მეგობრებთან ერთადაც. იცი რა, გამორკვეულება რა, ეხლა ამ გამორკვე არც გვინდა დავსხდეთ და გამოვერკვიოთ სად ვართ, რა მივართ და რა გვაქვს გასაკეთებელი. აი ეს არ დაგვიწყია ჩვენ და უკვე ჩვენ პრეტენზიები გვაქვს, ჯერ ვარ დავსვარვათ არსად. აა ის კაცო მოიცა რა სანდო არ, როგორ ხა ბელორ ლუკაშენკო კაგი რა, იქ არის დიქტატორი კაცი და რა ვიცი, ჩავიდნენ და ნეტა მინიმუმ აი როგორ მინდა რომ როგორ პირდაპირ ერთ შეაობ, როგორ მინდა რომ ჩემი თბილისი ეს ჩვენთვის, არ ვიცი, რომელი ქალაქიც ესე გვიყვარს, ისეთი სუფთადა მოვლილი იყოს და ისე იქცეოდნენ როგორც ბელორუსიაში, ხო? უმეტესობა ნაგავიდა, ვიგინდა რა ყველგან. რა თქმა უნდა, პროცენტული არ ვიცი ახლა როგორ, აი რაღაც ამ სიგიჟეები და როდის ჩამოვალთ რაციონალურ რეალურ აღიარებაზე, რომ გამოსარკვევი გვაქვს ბატონო. ნახევარი წამი, ზუსტად. კი ბატონო. დასკვნები თუ ვერ გავაკეთეთ, რა თქმა უნდა, ისეთ შხაპს მივიღებთ, რომელიც გამოგვაფხიზლებს, მაგრამ ძალიან უკან ვიქნებით დახეული. ო, მაგრამ ფიზიკური გადარჩენა დღეს დადგა ეგზისტენციალურ საკითხად. დღეს აი ამ საშინელ დაპირისპირებაში. ღმერთმაკრას ეს ახლა რო ჩაწყნარდა ეს რაღაცა, საშინელება ეს, რაც ირანიდან შეიძლება მომხდარიყო, არ ვიცით. ხო, არა, მე არ მომბრუნებ სიფხიზლე და გამორკვევა ერთმანეთში უნდა დაждდეს. ერი ბერი ის, არ ვიცი, ლიბერალია თუ ინგამორეცხილი თუ ხელისუფლებაში არ ვიცი, ვინც გინდა იყოს. გამოსარკვევი გვაქვს ხალხო. მე მინდა ჩვენ ლიბერალ ოპოზიციას მიმართოთ და დავამთავროთ ეთერი, დიახ. თუ თქვენ თვლით რომ თქვენ გადარჩებით და თქვენი ამერიკელი პატრონები აქედან წაგიყვანენ, ძალიან ცდებით. მოკლედ დიდი მადლობა ბატონი მიხეილ ჟგენტი იყოს პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის თავმჯდომარე, ჩვენი გაცემის სტუმარი, დარჩით 9 საათზე თენგომანიძე და გიორგი არღუნიანი ეყოლება სტუმრად საინტერესო ეთერი გელით. კარგად ზანდებოდეთ, ნახვამდის. ნახვამდის.